მინდა გაგახაროთ, რომ წიგნთან ერთად ჩვენ ვიწყებთ ფილმებზე საუბარს და ვინ გახსნის ჩვენს პოდკასტ ფილმებზე, რა თქმა უნდა, გოგი გვახარია. დიახ ბატონო. შეგვაყვარა ფილმების ყურება? ძალიან მინდა რომ ჩვენ ეს საუბარი დარჩეს. ვასწავლა როგორ უნდა ვუყუროთ ამ ფილმებს? სულ მახსენდება ეს ფილმი ყოველდღე. ძაღლი, მოხუცი და ბავშვი კინოში თუ გჭირდება? 12 არის წარდგენილი ოსკარზე. აი იმ კათარზისის განცდის მერე რეალურად იცვლება რაღაც შენში თუ არ იცვლება. ხო შეიძლება ეს გააკეთებულიყო ისე როგორც გააკეთებდა ლუკინო ვისკონტი. გაიმარჯვებს არა შავი პანტერა საბოლოო ჯამში, არამედ ტარაკანი, იმიტომ რომ ის უფრო ადაპტატიურია. ოსკარი არის, ბრილიანტებს მიაქიქაურობა. პერსონაჟს როგორი სახში, როგორი ჩუსტი აქვს, შეიძლება არ გამოჩნდეს, მაგრამ შენ უნდა იცოდე. აი ალმოდოვარი აკეთებს ამიტომ კარგად. და ეს არის ყველაზე რთული, ვიხვიდე სხვის გონებაში ასე შეიჭრა. იცი ჰიჩკოკის მოგონილია დამპალის. მე ვისკონტისკენ ვარ. ფელინის დამსახურებაა ეს რა თქმა უნდა. ვიღაცას ცოლი მოყავს 150 კაცი აღნიშნავს ამ პირველ სექსს. მე ესეთი დარბაზი არ მინახავს. თავის მოტყუება არ მიყვარს და არ შეიძლება. ხახი ტირის. მაშინ ოიდიპოს მეფის დაწერას რა აზრი ქონდა სპოილერს თუ მნიშვნელობა აქვს? ის 10 წუთით ძალიან სასიამოვნოა, როდესაც შენ გაქვს თანაგრძნობა ადამიანის მიმართ. რამხელა ბედნიერების მონიჭება შეუძლია კინოს ყურებას. როკო და მის ძმებს სწორედ ამიტომ ავირჩიე, რომ დიდი მადლობა მინდა გითხრა ყველა იმ წუთისთვის და რომელმაც მე ვთვლი, რომ ჩემში ძალიან ბევრი რამე განაპირობა. რომ ეს სიხარული დასრულდება მალე. მე გირჩევთ. მე ვინ ვარ? ბატონი გოგი გვახარია გირჩევთ. დამარცხება ეს არ ნიშნავს დასასრულს. ვისკონტის როკო და მისი ძმები. მოგესალმებით ჩვენს არხმის მინეზე და მინდა გაგახაროთ, რომ წიგნთან ერთად ჩვენ ვიწყებთ ფილმებზე საუბარს და გვეყოლება სტუმრები, რომლებიც ისაუბრებენ საყვარელ ფილმებზე, კინემატოგრაფზე ზოგადად და სანამ დავიწყებთ დღევანდელ პირველ გადაცემას კინოზე, მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენ სპონსორს ღვთისწყალს, ეს არის წყალი ბრომატის გარეშე და საქართველოს უნივერსიტეტს ჩვენი სპონსორობისთვის. ნამდვილი ძალა თანასწორობასა და თანაგრძნობაშია. ასევე გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაგვიტოვოთ კომენტარები და აქაც როგორც წიგნზე დაგვიწეროთ თქვენი სურვილები, რომელი საყვარელი ფილმების შესახებ ისურვებდით საუბარს. დღეს კი ალბათ ეჭვი მაქვს ყველა გამოიცნობდა, ვინ იქნება ჩემი პირველი სტუმარი და ვინ გახსნის ჩვენს პოდკასტ ფილმებზე, რა თქმა უნდა, გოგი გვახარია, ადამიანი, რომელმაც მე პირადად და არა მარტო მე შეგვაყვარა ფილმების ყურება, გვასწავლა როგორ უნდა ვუყუროთ ამ ფილმებს და ეს ძველი კაი დრო იყო, როცა გადიოდა ეთერში ფსიქო და ყველა კარგი ფილმი ნანახი მაქვს სწორედ იქ. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ გოგის ბატონს არ დაუძახებ, იმიტომ რომ ჩვენ ასე აგვიგრძალა გოგიმ ბატონოს და თქვენობით მიმართვა. გოგის ერთ-ერთ საყვარელ ფილმზე, ალბათ ყველაზე საყვარელი თუ არა, ერთ-ერთ საყვარელ ფილმზე ვისკონტის როკო და მისი ძმები. დიახ ბატონო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ თან ჩვენ საყვარელ ფილმზე სასაუბროთ. გოგი, რატომ აირჩიე ეს ფილმი? იმიტომ ჩვენი წიგნებით და ფილმებზე საუბარით რაღაცნაირად გვინდა რომ ეხმიანებოდეს დღევანდელ კონტექსტს და ისეთი დრო დადგა, რომ ყველა კარგი ფილმი და ყველა მორალური დილემა და ყველანაირი რთული თემა სამწუხაროდ დღეს აქტუალურია ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს ფილმი ისედაც გიყვარს, ვიცი ძალიან. და აი ეს რატომ აირჩიე? იმიტომ რომ სხვა ბევრი ფილმიც გექნება საყვარელი. სხვა შორის როცა ვფიქრობდი, რომელი ამერჩა პირველი, რაც ჩემ თავს უთხარი, არავითარ შემთხვევაში არ ავირჩიო აქტუალური ფილმი. მართლა? არა, არ მინდოდა. იმიტომ რომ ძალიან მინდა რომ ჩვენ ეს საუბარი დარჩეს და მე ვთქვათ, აი ფსიქო ახსენე შენ და ხანდახან რომ უყურებ ხოლმე ამ ძველ გადაცემებს ძალიან მეცინება და რატომ?
მოძველდა. იცი რა, მე მგონი ჩვენი საუბარიც აქტუალური თუ დარჩა კიდე 100 წლის მერე კაინიშანი ვერ იქნება. ხო, ძალიან ბევრი შეიძლება, ძალიან ბევრი ნებისმიერ ფილმს მოვაბავ კუც ისე რომ მაინც აქტუალური იყოს. კი, რა თქმა უნდა, როკო და მისი ძმებიც. მაგრამ შეიძლება და მაინც აგვერჩია ძალიან აქტუალური, რომელიც აი უბრალოდ დღევანდელ დღეს. ხო, მაშინ რამე ირანულს აირჩევდი. ირანული ცუდად ვიცი. ირანულს ავირჩევდი, მეფისტოფელს ავირჩევდი, მაგალითად მეფისტო სულ მახსენდება ეს ფილმი ყოველ დღე. აი დილით რო ვიღუძებ Facebook-ს რო უყურებ, ეგრევე მახსენდება მეფისტო და სხვა, ბევრი სხვა ფილმი. მაგრამ არ მინდოდა იმიტომ რომ ამ დროს იჩაგრებიან ხოლმე რაღაცნაირად ის შედევრები, რომელიც ეს წიგნებსაც ეხება სხვათა შორის. რომელიც რა ვიცი, შედევრები, რომლებიც სულ იქნებიან, ჩემი აზრით და როგორც არ უნდა შეიცვალოს სიტუაცია. როგორ კარგ ქვეყანაში არ უნდა ვიცხოვროთ, ეს ფილმები მაინც იმოქმედებენ ჩვენზე. მაგრამ მე ასე ვთვლი, რომ შედევრების შედევრალურობა მათ შორის იმაშია, რომ მაინც პასუხს როცა არ უნდა ამოიღო ამ სკივრიდან და რა გაჭირვებაშიც არ უნდა იყო, მათ მარადიულობას ესეც განსაზღვრავს, რომ აქტუალურია. მორალური დილემები ნებისმიერ შემთხვევაში მაინც. სახარება ხო ესე არიან რა. რა ვიცი, თუ მეტეს რომ ჩვენ დღევანდელ ფილმს საფუძვლად უდევს სახარებაც და თომას მანის იოსები და ძმანი მისიც. და ამიტომაც გამახსენდა ეხა სახარება უცბად. ეს ხო მარადიული არიან რა. და მე ვფიქრობ, რომ ამ ფილმების არ დავიწყება იქნებოდა რაღაცნაირად ხარკის გაღება იმ სიტუაციის მიმართ, რომელშიც ვიმყოფებით, რომ ეხლა რა დროს როკო და მისი ძმებიან, რა დროს მოცარტიან, რა დროს სახარება, როდესაც მეფისტო არის აქტუალური და როდესაც ჩვენ ამაზე უნდა ვიფიქროთ ყველაზე მეტად, მაგრამ მე არ ამგონია რომ ეს სწორი პოზიცია იყოს. მოკლედ მე მინდოდა ძალიან ძველმოდური კინოს არჩევა. რას ნიშნავს ძველმოდური კინო? ეხა ვიკიპედიაში რო შეხვიდეთ აირჩიოთ მაგალითად თავი ტრაგედია კინოში. აი ეს არის ძალიან პატარა თავი და ძირითადად თუ არის ჩამოთვლილია ფილმები ანტიკური ტრაგედიების ეკრანიზაციები, ძირითადად ან შექსპირის ეკრანიზაციები და ასე შემდეგ, მოკლედ ეკრანიზაციები. მაგრამ ტრაგედია კინოში, აი ფილმები, რომელსაც ნამდვილად შეიძლება უწოდოთ ტრაგედია, ეს ძალიან ცოტა არის და რა თქმა უნდა, როკო და მისი ძმები, ჩემი აზრით, დგას პირველ ადგილზე. დავიწყე ფიქრი იმაზე, რომ რატომ ეშინია კინოს ტრაგედიის ჟანრის. ეშინია, ნამდვილად ეშინია, იმიტომ რომ ეს არის, ასე ვთქვათ, მოდერნისტული ეპოქის პროდუქტი და მე-20 საუკუნის ადამიანს თვლის, რომ ტრაგედია არის მოძველებული ჟანრი. არ ვიცი, შენ გახსოვს თუ არა ანუის პიესები იდგმებოდა რუსთაველის თეატრში, ჩემზე ბევრად პატარა ხარ, მაგრამ ანუის ანტიგონე. ხო, ანუის ანტიგონე. და ეს ანუი თვითონ ეს ფენომენი ხდება ეწყინოთ მწერლებს და დრამატურგებს, მაგრამ ეს არის რაღაც აი ზუსტად მეფისტოს ამბავია რა. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ადამიანს მოუნდა აქტუალიზაცია ანტიკური ტრაგედიების და მე ვიტყოდი კომერციალიზაციაც, იმიტომ რომ ისე რომ დაედგა როგორც ტექსტში იყო, შეიძლება ნაკლებად საინტერესო ყოფილიყო და მან აიღო და გადმოიტანა თანამედროვე ცინამძვილეში ანტიგონე. და შენ ეს არ გიყვარს? არ მიყვარს. აი ახლა ჩემთვის ეს არის გზა რომ მე ძველ ტექსტთან მიხვიდე, რაღაც შუალედური. კი, მაგითო არ მიყვარს. აი ახლა მაგაზე ვკამათობდით ზუსტად ხალმეტი არის წარდგენილი იმაზე. ხო, ოსკარზე და ნუ ამ ხალმა რა ქნა რა, რომ ხალხმა შექსპირის კითხვა დაიწყო. ნამდვილად შექსპირის პოპულარიზაციისთვის რატო და მახსენდება ერთი სასაცილო ისტორია რობერტ სტურუას რიჩარდ მესამის პრემიერის შემდეგ 80-იან წლებში შეიკრიბნენ ქართველი ინტელექტუალები, არ მახსოვს რატომ, რაღაც დისკუსია იყო კინოს სახში, ანუ კინოსთან დაკავშირებული იყო და კინომცოდნეები იყვნენ, ძირითადად ჩემი უფროსი, ასე ვთქვათ, მასწავლებლები, უფროსი თაობა, ძირითადად ქალები. და იქ ვიღაცამ აღფრთოვანებულმა რობიკო სტურუათი თქვა, რომ აი რობიკო ნახეთო, აი გმირობა ჩაიდინა ამ კაცმაო, შექსპირიო მოგვიტანაო, წამოიღო და აი საბჭოთა 80-იან წლებშიო
80-იანი წლების საბჭოთა კავშირისთვის აქტუალური გახადაო და ყველა იყო აღფრთოვანებული და იქ ადგა ერთი ძალიან ჩემი საყვარელი ქალი თამარ დულარიძე და თქვა რომ გაბრაზდა და თქვა რომ რას ნიშნავს ეს რა სპეკულაცია არის შექსპირის მოტანაო აბა მიდი შენ შექსპირთან აი კი არ მოიტანო არამედ შენ წაგვიყვანე შექსპირმაც წამოიღო თვითონ ანტიკური ლიტერატურა ხო და ეგ ახსენეს სხვადასხვა მაშინ ეგ მისი საქმეა ეგ მისი საქმე არის ჩვენ მივიდეთ მასთან ხო და ის აგვიყვანს მე კი ბატონო ანტიკურ სამყაროშიც ნამდვილად ეს ბევრად უფრო საინტერესოა ჩემი აზრით და იმიტომ რომ მით უმეტეს შექსპირს ფეხებზე იყიდა თავის საუკუნე და მარადიულობაში იყო. კი, მაგრამ ის რო დარჩეს, შენი საუკუნე უნდა გეკიდოს ფეხებზე, მაგრამ მე ყველა დანარჩენი საუკუნის შვილებს აღარ კიდიხარ ასე ფეხებზე. აბარა. და სამ ჩვენ ხო, და რატო გამახსენდა ახლა ეს ტრაგედია? აი მაგალითად რო ავიღოთ ინტერესების ზონა. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავს ამ ფილმს. კი, მე როცა ვნახე ეს ფილმი ის დამაკლდა, იმიტომ მანამდე წავიკითხე წიგნი, ანუ კანის ფესტივალზე მივდიოდი, ვნახე რომ ეს ფილმი იყო კონკურსში და შენ მითხარი რომ წიგნი არის არაჩვეულებრივი. და როდესაც ფილმმა ჩემზე არის მოქმედა, ვფიქრობდი რომ ეს ალბათ იმის ბრალია რომ ძალიან მიყვარდა, ძალიან მომეწონა წიგნი. მაგრამ მე სულ გავაანალიზე და ვფიქრობდი, როგორ არის ამ ფილმში წარმოდგენილი ბოროტება. დისტანციურად ბოროტება არის წარმოდგენილი, ბოროტება ხო ბანალურია და ამიტომ ჩემთვის ეს რაღაც რუტინაში გადასულია ბოროტება. არ მომწონს ეს. ანუ არ მომწონს როცა ბოროტება არის რუტინა, იმიტომ რომ როდესაც ბოროტება არის რუტინა, შენ ეს ამ ბოროტებას უყურებ როგორც სამუზეუმო ექსპონატს. შენ ათვალიერებ კი ბატონო რაღაც რაციონალურად ჩონჩხს ბოროტების და ესეც მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, ჩონჩხა, მაგრამ არ მოქმედებს ემოციურად. არ მოქმედებს. ანუ შენ რაციონალურად აღიქვამ ბოროტებას როგორც სამუზეუმო ექსპონატს. ჩემთვის ეს პირიქით იყო აი გზავნილი ფილმის იდეა ზუსტად ის რომ აი ადამიანი რომელთანაც შეიძლება ესე კექს გიცხობდეს და ჩვეულებრივად გელაპარაკებოდეს ან ბოროტებას რომ არ ჭირდება რაღაცა მართლა მეფისტოფელი და ციდან ჩამოსული რაღაც განზემდგარი კი არ არის ყველა ადამიანში გარშემო შეიძლება იყოს აი ეს რაღაც ორმაგობა რომ თან მუშაობდეს გაზის კამერაში ლოჯისტიკის დეპარტამენტში და თან აი ეს სახლში იყოს კარგი მამა და ეს მე მზარავს თან და ამის წინაშე ვდგავარ თან. ხო შეიძლება ეს გაკეთებული იყო ისე როგორც გააკეთებდა ლუკინო ვისკონტი მაგალითად. სხვანაირად. მე თუ მკითხავ ძალიან დიდი ხა შეიძლება ცანხულიგნო რამეს ვამბობ, მაგრამ ის ძალიან დიდი სახელი და დიდი ავტორიტეტი როგორც არის ბერტოლდ ბრეხტი, მან დაღუპა კინემატოგრაფი. თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, რაინერ ვერნერ ფასბინდერს ერთადერთ ადამიანს, ერთადერთს, რომელმაც შესძლო ემოციურობა არ დაეკარგა მისთვის თავის კინოში. დანარჩენებმა, როგორც კი დაიწყეს ეს ბრეხტიზაცია კინემატოგრაფის და დისტანციის დაცვა, რაციონალური ყურება და ასე შემდეგ, კინომ ჩემი აზრით დაკარგა მთავარი, ეს არის თვითგანცდის რაღაც საოცარი ეფექტი, რომელსაც ის ქმნიდა პირველივე კინოსეანსზე, პირველივეზე. როდესაც ლუმიერების კინოსეანსი მოეწყო, მე მაგალითად იმ დროს რო ყოფილიყავი და დავსწრებოდი ლუმიერების სეანსს და მე ნახა ეს სეანსი, ნამდვილად ვიფიქრებდი იმაზე, რომ აი ის რაზეც ოცნებობდნენ ბერძნები და რასაც აკეთებდნენ ისინი თავიანთ თეატრში, ეს ამ ახალმა ხელოვნებამ. ნუ კათარზისით უნდა გამოჩენია და სრული ვერსია გაქვს ნანახი? აი ეს როკო და მისი ძმებიდან ამბობენ რომ 9 საათი არის ამოჭრილი. 9 არა, მაგრამ კი სრული ვერსია მაქვს ნანახი. მე არ მაქვს სრული ვერსია. ეხა აღადგინეს სხვათა შორის და ტურინის მუზეუმში არის ეს სრული ვერსია ამ ფილმის, მაგრამ ხო, ლაპარაკია აი გაუპატიურების სცენაზე, რომელიც საბჭოთა ვარიანტში შემცირდა და ისედაც მე მგონი, როდესაც გავიდა ეკრანებზე, მაშინაც შემცირდა. სხვათა შორის საინტერესო ის არის, რომ როკო და მის ძმებს არ ქონდა წარმატება და მე იცი რა ვიფიქრე შენზე რომ ფიქრობდი და როკო და მისმებზე კიდევ ის რომ ალბათ იმის გამო რომ სულ გიყვარს ეს ჩაგრულები ყველაფერში მათ შორის წარმატება რო არ ხვდა წილად რომელსაც ელოდა და გაბრაზდა მაყურებელს მოეწერა მაგრამ მას ხო უნდოდა ის ანუ ეს მეორე პრიზი არ უნდოდა მთავარი უნდოდა და დაიჩაგრა ეს ფილმი და მან ბევრი საინტერესო რაღაც მოხდა ჯერ ერთი იმ წელს ჯერ მოეწყო პრემიერა ტკბილი ცხოვრების ბელინის ტკბილი ცხოვრების და ნუ გადაირია სამყარო
პირველ რიგში რა თქმა უნდა კინემატოგრაფიული სამყარო, იმიტომ რომ დაინახეს რომ ახალი კინო არსებობს, ხო? ესენი ხო სულ ებრძოდნენ ერთმანეთს. სულ მუდამ. და რომ ის ამცირებდნენ ზოგჯერ შეურაცხყოფას აყენებდნენ და ასე შემდეგ. მაგალითად აბსოლუტური შეურაცხყოფაა, როდესაც ფელინიმ გადაიღო რომი და იქ მე მგონი ესეთი სცენაა, რომ ესეთი ასაკოვანი კომპლებიანი პერანგი აცვია ასაკოვან კაცს. ნუ ყველა მიცოდა რომ ეს კომპლებიანი პერანგს იცმევდა ვისკონტი და ახალგაზრდა ბიჭი ზის მის გვერდით და რაღაც სანახაობას უყურებენ ქუჩის თეატრს თუ ცირკს, ნუ ფელინის რაც უყვარს რა. ხო და ეს უბნება ეს კაცი ახალგაზრდას რომ არ ჯობია ამ საზისხრობის ყურებას გავიდეთ და ჩიტების ჭიქჭიქს მოусვენოთო. და რომ მაშინ ყველამ გაიგო რა თქმა უნდა რომ ეს უკბინა ასე ვისკონტის, ხო? და სიკვდილი ვენეციაში არის უგოდ, როდესაც უკვე ვისკონტი მოგობინა ფელინის იქ გახსოვს იქ ხო ატყუებენ ამ ტურისტებს რომ არაფერი არ ხდება ვენეციაში და ართობენ, ხო? და იქ კლოუნები გამოდიან, რომლებიც ართობენ ხო ტურისტებს და ეს გაიწევა, რომ ერთი რომ მიუახლოვდება ამ ტაძიოს, იქ ერთადერთი სცენაა, როცა დირკ ბოგარტი გაიწევა, რომ აბა ეხა ხელი არ ახლო, არ გათხვარო. სილამაზე ხო? მოგედა ესე ემტერებოდნენ ერთმანეთს და ტკბილი ცხოვრება ესე ტკბილი ცხოვრების პრემიერის შემდეგ უკვე უნდა გამოსულიყო ეკრანებზე როკო და მის ძმები და ვენეციის ფესტივალზე აჩვენა და ნუ ეს ყველა მიცის რომ ვენეციის ფესტივალზე დამავიწყდა სხვა შორის რომ მოვდიოდი მინდოდა წამეკითხა ჟიურის თავმჯდომარე იყო არ მახსოვდა ვენეციის ფესტივალზე ოქროს ლომი მიცეს რაღაც ანდრე კაიატის ძალიან ცუდ ფილმს რაღაც მოდეტექტივო ფილმი არ ვიცი. თან ახლა შენ ახალი ჩამოსული ხარ უკმაყოფილო ბერლინის ფესტივალიდან და კიდე კარგად აი ამ ხრივაც ამას ვეძახი აქტუალობას. ანუ რაღაც განცდებით მეორდება. აბარა, ეგ ნამდვილად. განცდები არათუ მეორდება, არამედ ის გახსენდება, როგორ უყურებდი როკო და მის ძმებს, ანუ პირველად როგორ ნახე დარბაზი გახსენდება, ხალხი გახსენდება, შენი მდგომარეობა გახსენდება სუბიექტური, რატო შეიძლება და მაშინ ამას შენზე ასე ემოქმედა და როგორ ნახე თქვა ტკბილი ცხოვრება, როგორ გარემოში ნახე, უკვე მე მაშინ უკვე სტუდენტი ვიყავი და სხვა სიტუაციაში ვნახე და როკო და მის ძმები როცა სკოლაში სწავლობდი და მაშინ ვნახე. ხო? მაყურებელთან ერთად ნახე, ქართულ მაყურებელთან ერთად და მე ვხედავდი, რომ ანუ ეს რაღაც ვერსია დაშვებული იყო ადრიდანვე. კი, არა, საბჭოთა ვარიანტში გადიოდა, იქ ამოჭრილი იყო უბრალოდ ნუ გასაგები იყო, რომ გაუპატიურება არის, გაუპატიურების სცენა. არა, ნუ მარტო მაგიტო არა, რაღაცებს ხო არაჩვენებდნენ ახლა ესე აგრძელდა. ნუ მაგალითად იქ არ ჩანდა ის რომ ეს ტრენერი კი არა ეს პროდიუსერი თუ რა დავარქვათ არ ვიცი ხო ის გეი იყო ხო და შეყვარებული იყო ეს ამოჭრილი იყო ეს სცენები იქ ორიგინალშიც არ ჩანს ახლა განსაკუთრებით რომ ადამიანი ხვდება რაშიც არის საქმე ხო და ეს მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა გეთანხმები რა გარემოში ნახე შენი ემოციები შენი შთაბეჭდილება რა დროს გადაიღეს აქვს შენთვის მნიშვნელობა აი მაგალითად რა ხდებოდა მაგ დროს იტალიაში აბა სტუდენტებს პირველ დავალებას შუალედურში ვაძლევთ ამას რომ მე პირადად სტუდენტებს სხვა შორის ან უყვართ ვირჩევთ ერთ წელს რომელიღაც წელს 1960 წელი მაგალითად ხო და სტუდენტმა უნდა შეისწავლოს კარგად 1960 კონტექსტი 60 წლის ფილმები ნახოს მე არჩევს მოვლენა რომელიც ამ ფილმებს განსაკუთრებით უხდება ისტორიული მოვლენა და სულ ამბობენ რომ როგორ ფილმის გადაღება ხო უფრო ადრე დაიწყო ვიდრე ეს მოვლენა მოხდა და როგორ დავამთხვიოთ ეს მოვლენა და ფილმი კი აი მე გუშინ ნახე ბრაზილიური ფილმი საიდუმლო აგენტი აი ხა და მე აბრექტი მაგრამ დავინტერესდი ესე კარგად არ ვიცი ბრაზილიის იმდროინდელი ეს რაღაცა ჩემთან ახლა უნივერსიტეტის ამბების გამო რეზონირდა ძალიან თემა იმიტომ რომ იქაც ეს უნივერსიტეტში შეჭრა გინდა კაპიტალიზმის, გინდა ხელისუფლების, გინდა დიქტატურის როგორი ის არის, ხო? ყველაფრის წინანიშანია. მაგრამ ესე კარგად რო არ ვიცი, ამ კაცის სხვა ფილმებიც მაქვს ნანახი, ოღონდ დეველოპმენტზე და რა ვიცი ყველაფერს. ის რაღაც ანტიამერიკული რო აქვს. ეს არის წინა ფილმი. ნუ აქვს ძალიან რადიკალურად ხო და ნუ 76-მე მე მაგ დროს დავიბადე და ეხა ბრაზილიაში რა ხდებოდა, უნდა წავიკითხო, მაგრამ თავარია რომ ეს გააჩინა ჩემში, რომ აი ეს კონტექსტიც ცოტა კიდე უფრო დეტალურად ვიცოდე, ვიდრე ესე ვიკიპედიის დონეზე. ანუ ეს ფილმს მაინც შეყავ ხარ რაღაცა, ეხლა შენც რო თქვი
რომ სწავლე, ანუ გამოდის რომ ისტორიის მასწავლებელიც ყავს კინემატოგრაფის თუ ღრმად ჩასვლა გინდა და გარკვევა რომ მარტო ეხლა დავიღუპებით როცა ეს სტუდენტები ისტორიას რო სწავლობდნენ და კინოს ისტორიას და იურისპრუდენციას და ფსიქოლოგიას და ასე შემდეგ ერთ შენობაში ეხლა ბოდიში ერთი ქალაქი ერთი არა და როგორი მნიშვნელობა მთელი გონივრული მიდგომა თანამედროვე დაუბრუნდა იმას, რომ უნივერსალური ცოდნა უნდა გქონდეს. თორე ისე როკოდამი სიძმები, საერთოდ ჩემი აზრით, ეს ახლა ჩემ დილეტანტის აზრებიც უნდა ჩაურთოთ ხოლმე ხან. ჩემი აზრით არ არის საერთოდ დამოკიდებული რაღაცაზე, აი ესეთი თვითკმარი ტრაგედია მართლა. საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, რომ 100 წლის მერე გგონია, რომ ახალგაზრდა ბიჭი ამას რო ნახავს, იდენტიფიცირება საკუთარ თავთან ან რომელიმე ძმასთან, მე ჩირო მომწონს მაგალითად ხო და რატომღაც ჩირო ითვლება ზედაპირულ პერსონაჟად. მე მომწონს. მეც მომწონს. ხო და ის არის, ანუ არის ასეთი უნივერსალური ტრაგედიები, მაგრამ მაინც აი ესე რომ ავალებ, ესე ჩემთვის სინამდვილეში იმის ნიშანი, რომ მაინც აქვს ამ აქტუალურობას რაღაც მნიშვნელობა, ოღონდ არა ფილმის შეფასებაში, არამედ კინოც გამოდის ცოდნის წყარო, თუნდაც პოლიტიკური, ისტორიული, ეკონომიკური კონტექსტი, ეს რაღაც ალფა რომეოს დაგაინტერესებს, რომ აი რა პოლიტიკური და ეკონომიკური კონტექსტი იყო. და ეს იტალია ხო ჩემთვის ბავშვობიდან ველოსიპედის გამტაცებლები იყო, პირველად ჩამრჩა რომ ესე აი ძალიან რო იმოქმედა, რომ როგორ იქაც ღარიბები, ესეთი ღარიბი ხალხი და რა წარმოდგენა უნდა რომ იტალია არის, აი. ხო და ველოსიპედის გამტაცებლებზე მინდოდა ზუსტად მე თქვა, რომ ვისკონტი ხო ამათგან მოვიდა, ნეორეალისტებიდან მოვიდა, ხო? და და მისი ძმების შეფასების დროს ის ძალიან კრიტიკულები იყვნენ, რომ всё, ესე იგი, ამ კაც აღარ ეშველა არაფერი, ჯერ რაღაც გადაიღო სენსო, მე ნუ წავიდა უკვე ეს არის ესე წითელი ინტელიგენტი არისტოკრატი, ხო? ესე ეძახდნენ, ჩაიქნეს ხელი. ხო და არისტოკრატი, რომელსაც მემარცხენეები მოწონს. ხო, ხან იქით იყო, ხან აქეთ. მაგრამ ნეორეალიზმიდან მოვიდა და ნეორეალიზმი ფაქტობრივად უკვე აღარ არსებობდა 1960 წელს ფელინის დამსახურება ეს რა თქმა უნდა, მაგრამ მან ნეორეალიზმიდან მოვიდა, მაგრამ გადაიღო სულ სხვა კინო. მაგრამ თვითონაც უყვარს როკო და მისი ძმები, თურმე ყველაზე უყვარდა. შეუძლებელი არ გიყვარდეს. ველოსიპედის გამტაცებლებზე სულ მახსენდება ერთი რამ ერთი 5 წლის წინ მე ვნახე პარიზის კინემატეკაში იყო დოკუმენტური ფილმები და ერთ-ერთი დოკუმენტური ფილმი იყო ოსკარით დაჯილდოვება, ასე ამერიკული კინოაკადემია როგორ აჯილდოვებდა, რომელი წელია ეს არის, მე მგონი 47 წელი, ხო, 48 შეიძლება მეშლება ზუსტად, როდესაც პირველად ამერიკული ოსკარი გადასცეს უცხოენოვან ფილმს, ანუ ცალკე ნომინაცია შემოიღეს და პირველი გამარჯვებული იყო ველოსიპედის გამტაცებლები ვიტორიო დე სიკას. ხა რას უყურებ მე? ამერიკა არის ძალიან მდიდარი, ესე იგი, ომი არ გაუვლია და ნუ გააგრძელა რა ეკონომიური აღმავლობა და ასე შემდეგ. ოსკარი არის ამერიკის კინოაკადემია და ბრილიანტები ეხლა ხო მაინც სხვენიათ რაღაც ქურქებით გავასლა და რაღაც ბიჟუტერიას იკეთებენ მაინც და ნუ ცუდი ტონია. ნუ ბრილიანტებს მიაქი ქაურობა და ნუ ძალიან დიდარი კინოაკადემიკოსები იკრიბებიან დაჯილდოებაზე. და აცხადებენ, რომ ველოსიპედის გამტაცებლებმა მიიღეს ველოსიპედები დაჯილდოვდა ამერიკული ოსკარი. ხახი ტირის. ეს ქურქიანები და ბრილიანტიანები ტირიან და ფიქრობდი, რომ რა ატირებდათ ამათ? რა ატირებდათ? ესე იგი, ატირებდათ ის, რომ საწყალი იტალია უმშევრობამ შეჭამა და კაცმა ველოსიპედი დაკარგა სამსახურის შორის ამაზე ტირის ეს ნახევარი ჰოლივუდი. ეს ხო ტყუილი არის. არ არის ეს ასე. საერთოდ ეს არ აინტერესებდათ. იმიტომ რომ მათ იქ დაინახეს ისაზე ჩვენ საუბრობთ ეხლა ტრაგედია. და ეს ტრაგედია არის კათარზისი მოხდა ნამდვილად, იმიტომ რომ შვილი ბიჭი, განსაკუთრებით ბიჭი, რომლის თვალწინ мама კარგავს ღირსებას, როდესაც შვილის თვალში მამამ დაკარგა ის, რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ мама იყო იდეალური მისთვის, რა ვიცი, მორალის ავტორიტეტი ყველაფერი და ეს რა ხდება ბიჭის ტვინში, როდესაც ავტორიტეტი ინგრევა მის თვალზე. ეს მე მესკერო უფრო ხლა იქ ყველა ვინც იქ იყო, რა ვიცი,
ვინ ვერ ვიხსენებ ახლა რომელი მსახიობი იყო ცნობილი ჰოლივუდის რომელი ვარსკვლავი რომ მართლა ასე გაიგეს ეს ფილმი და მამა გაახსენდა და ავტორს ეს ხო ყველაფერი რაციონალურია, მაგრამ კათარზისი მოხდა, იმიტომ რომ ის იყო ძალიან ძლიერი, აი რომ strong ემოცია. ეს არ იყო ის რაღაცა დისტანცია და ისა და ხელოვნების ზალა. ხო, და აქედან იქ შევხედოთ. და ისე კინოდან როცა გამოდიხარ, ეს კათარზისის მოხდა, ეხლა ჩვენც ხო დრამატურგიაში ვიცით ეს და ვასწავლეთ კიდევაც ეს არისტოტელეს კათარზისი რომ უნდა მოხდეს, მაგრამ სულ გვაქვს ხოლმე ეს სტუდენტებთანაც ამაზე საუბარი. აი იმ კათარზისის განცდის მერე რეალურად იცვლება რაღაც შენში თუ არ იცვლება. მე რასაც უყურებ. მე კი არ ვიყავ უკეთესი ხდები, მაგრამ რაღაც აუცილებლად იცვლება. ბიოქიმის და წესით ხო, მაგრამ აი ამდენი კარგი ფილმის, ამდენი კარგი ტექსტის, ამდენი კარგი ამბის მერე, რომლითაც ჩვენი ტვინი აივსო, ხო, კიდე მერე ადამიანი დარჩა ისეთივე ნაგავი ადამიანი ეხლა იქცევა ისე ვისე და ეს შეიძლება ჩვენ აღარ გვიყვირს, იმიტომ რომ ბევრი ფილმი ვნახეთ და ბევრი ტექსტი მარტო ქცევაზეც წავიკითხეთ, მაგრამ ეს რჩება მაინც უცნაურობად. ხო, რამდენი ადამიანი ვიცით, რომ კარგი ფილმები უყვარს და მე შეიძლება მოbrunდეს და 1-5 კაცი მიახვრიტოს იქ. ამიტომ გონია, რომ ამიტომ მომეწონა ეს ინტერესების ზონა, რომ ესეც უნდა მივიღოთ, რომ ხო ასეა, კათარზისი აქვს, შიგნიდან შეიძლება რაღაც გასხივოსნდეს და მე გამოვიდეს და რაღაცა ეს ცხოველური გააგრძელოს, ხო? ეხლა შენ კი ამბობ ხოლმე, რომ არ აქვთ დიქტატორებს არ ზომიერების გემოვნების არაფერი მსგავსი, მაგრამ იცი არის ასეთი ფლორიან მერტო რაგვარია ეს კაცი ზეგელი მე მგონი ფრანგი დრამატურგი არის ბოდიში თეატროსნებთან თუ გვარი ზუსტად ვერ ვთქვი მას აქვს აი მე მგონი მამა გაქვს ნანახი ფილმი დემენცია რო აქვს კი ეს ენტონი ჰოპკინსი რო თამაშობს ხო მან დაწერა 3 პიესა მამა შვილი დედა და მე რეჟისორობაც გადაწყვეტა და ეს პირველი ფილმი იყო მე მგონი როგორც რეჟისორმა გადაიღო ეს ენტონი ჰოპკინსიანი მამა და მე გადაიღო შვილი ეს შვილი უჩვენეს ვენეციის ფესტივალზე. ეხლა? არა, 4 წლის წინ. 4 წლის წინ. ხო, იმიტომ რომ ბუნებრივია რომ არ გინახავს, იმიტომ რომ არანაირი მე უკვე რეკლამა ასეთ ამ ფილმს არ ქონდა. მოკლედ ვენეციის ფესტივალზე უჩვენეს და რომ დამთავრდა ეს სურათი იქ არის ესეთი ისტორია რომ მამა არის რომელსაც ახალი ოჯახი ყავს. და პატარა ბავშვი უჩნდება ამ ცოლთან და ეს შვილი რომელიც თინეიჯერია, ბიჭი, სთხოვს დედას რომ უნდა მამასთან ერთად ცხოვრება და გადავა მამასთან და იწყებს ეჭვიანობას. და თავს იკლავს ფინალში. ბავშვი არ თინეიჯერია რა 16-17 წლის მიუხედავად იმისა რომ ნუ აი ყველა სურვილს უსრულებენ და ნუ გადაყოლილები არიან ზედ და ძალიან დიდი სიყვარული ასე შემდეგ. რო დამთავრდა ეხა ეს დარბაზი ხო წარმოგიდგენია ვენეციის ფესტივალზე კინოპრესისთვის გამართული ჩვენება იყო და ნუ ასე თუ ისე უმრავლესობა ამ დარბაზში კინოსთან დაკავშირებული ხალხი იყო დაახლოებით 2000 კაციანი დარბაზი არის. მე სუყვები ამ სტუდენტებს. მე ესეთი დარბაზი არ მინახავს. მე ვხედავდი ასაკოვან კაცებს, ახალგაზრდა კაცებს, ქალებზე აღარაფერს ვამბობ, ყველა ტიროდა. ანუ ხალხი მალავდა სახეებს სხვენოდა და ტიროდა და ჩემს ძალიან მოკონდა რომ გამოვედ ფილმი და უთხარი ჩემ მეგობრებს რომ ნუ ხო გასაგებია უკვე ოქროს ლომს ვინ იღებს თქო დილით გავხსენი ლეპტოპი რომ წავიკითხო პრესა და რას აგინებს ეს ხალხი და ნუ მე ესეთი გინება არ წამიკითხია. ანუ დამჭერს საბჭირება რომ ის ხალხი ვინც იტირა, ისინი აგინებენ პირველ რიგში და ნუ უმრავლესობა ამბობს რომ ის რაც მათ ნახეს, ეს არის манипуляция, ეს არის სპეკულაცია და манипуляция. ნუ ბავშვის თვითმკვლელობა არის თეორიულად. ეს იყო 5 წუთიანი თუ 10 წუთიანი ემოცია, რომელიც ძალიან ძლიერი ემოცია იყო, მაგრამ ამ ხალხმა დაიწყო მე ფიქრი რომ ეს რა ხერხებით იყო გაკეთებული. ანუ რამხელა ესეთი როგორი манипуляция მიმდინარეობდა მაყურებლის მე არ ვთვლი ამას ისე ცუდად როგორც ბევრი თვლის მაგრამ ნუ შედევრი არ არის როდესაც შენ ძალით გინდა საერთოდ ძაღლი მოხუცი და ბავშვი
კინოში თუ გჭირდება, ხო, ის არის ადვილია. აბა. მე ძახს რომ ხედავ რომ უჭირს უკვე კინოც არ მინდა ეგრევე. ამიტომ არ მიყვარს ხოლმე მე განსაკუთრებით ის ფილმები, როცა ბავშვებზე როცა იღებენ და შენ უნდათ რომ ბავშვი შეგეცოდოს. აი ვერ ვიტან ამას. ვერც მე და ამიტომ ძალიან მიყვარს, არ ვიცი შენ გიყვარს თუ არა. აი რიჩარდ ჯუელის საქმე მიყვარს. იმიტომ რომ თეთრი მსუქანი კაცი ზე ვიტირე, ეს მინდა. რაც არ არის ახლა ისა, ეგეთი ცოდო, ხო? აი ალმოდოვარი აკეთებს ამიტომ კარგად. ალმოდოვარი ამის. როგორც კი გრძნობს, ხა შეგეცოდება რაღაცა ისეთ მაიმონობას გავუშვებს. რო არ იყოს ესე. ხო და აი ეს იყო ასე, ნამდვილად იყო, ანუ ძალიან კარგად ისწავლა, რა ხერხებით შეიძლება მაყურებელში ამ ემოციის გაძლიერება და გამაღიზიანებელი იყო. ხა მე არა ვარ ამ ფილმის წინააღმდეგ და გირჩევ რა ნახო. გირჩევ რატომ? ის 10 წუთით ძალიან სასიამოვნოა, როდესაც შენ გაქვს თანაგრძნობა ადამიანის მიმართ. მით უმეტეს ეს ისეთი პრობლემა არის, ხო? და რაც თქვი კიდე რაღაც მენიშნა, რომ ზოგჯერ ეს თვითმკვლელობა დეტერმინირებული შეიძლება იყოს, ამაზე ვიფიქრო და არა იმაზე. რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში ეს სწორედ იმაზეა, რომ როგორი ყურადღებიანებიც არ უნდა ვიყოთ ძალიან ხშირად ის რაც მოსახდენია მოხდება და იმიტომ რომ მე როგორც ჩობელი თავს ხო ვიდანაშაულებ რაღაცებში, რაც შეიძლება თეორიულად და პრაქტიკულად თლად ჩემი ბრალიც არ იყოს ზოგჯერ. და ეს ფატალიზმი, ტრაგედიის ატრიბუტია, ან ამის გარეშე არ არსებობს. როკოდამის ძმებში. ხო, როკოდამიზმი ძალიან არ გავცდეთ. ცოტა მოგვიყევი იმაზე, აი წავიკითხე მე რომ მოკლედ იტალიურად თუ არ გაქვთო ნანახი, ეს კიდე ცოტა იტალიურად ნანახი ხა ვერ მეთქი გუგის ვკითხავ მე რადგან პასუხს რუსულად ნახე. ხო და ეხლა ანი ჟირარდო და ალენ დელონი არიან მთავარ როლში და იტალიურად ნახვა, ანუ გადახმოვანებულია, ხო? რატო არის ასეთი მნიშვნელოვანი რომ აინამაინც ალბათ ამ ქალის გამო დედი ის თუ რაღაც აი რომ იტალიურად კიდე კარგად იგრძნობ რამხელა აი ეს ტრაგედია ეს ფილმი, საიდანაც ეს მოდიან, ეს თავიდან რაღაც სცენა იყო, რომელიც მოხსნა საერთოდ, აი იქაური ცხოვრება, სადაც ჩამოდიან, რომ ერთი ადგილი ნოველაში არის ეგრე. ხო, ნოველაში ეს. ხო, ნოველაში. და სხვა შორის ეხლა რომ მოვდიოდი, ფიქრობდი რომ მე მგონი მე ეს ტესტორეს ტექსტი წაკითხულიც მაქვს, აი რაღაცები დამავიწყდა უკვე ასაკში ვარ. იმიტომ იმგონი ინდუსტრიალურ ლიტერატურაში დაიბეჭდა თავის დროზე, მაგრამ ძალიან შურს არის იქიდან მარცენ იოსები და ძმანი. ჩემთვის ეგ უფრო კარგი დოსტოევსკი. მიშკინიც კი რა თქმა უნდა, დოსტოევსკი. და იცი რამდენ ვინმეს იპოვი? მან ზუსტად როკოდამის ძმები სწორედ ამიტომ ავირჩიე, რომ მან ყველაფერი არის. ყველაფერი აქ ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ გაუთავებლად იმაზე თუ ვისკონტის და დოსტოევსკის კავშირი როგორი არის. მაგრამ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ვერდიზე, იტალიურ ოპერაზე, იტალიურ ოპერაზე გველაპარაკე ცოტა როგორი კავშირია, იმიტომ რომ დოსტოევსკისთან მის კავშირზე არის ალბათ ყველაზე მეტი მასალა და შენგან მოისმენენ. მე ასე ვარ მიჩვეული, რომ შენგან ვისმენ რაღაცას, რაც აქამდე არ გამიგე. ჩვენ მსმენელებსაც ალბათ დოსტოევსკისთან კავშირი ყველაზე გავრცელებული ამბავია ამ ფილმზე, რომ ნუ თავადი მიშკინია როკო. მანამდე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ როცა ვისკონტიზე ვსაუბრობთ, ალბათ ერთი ადამიანი არ უნდა დაგვავიწყდეს, უბრალოდ მე დავიწყებდი იმ ადამიანით. უბრალოდ აი ფელინის თემა მოვჭათ, ხო? ხო, ეგ გარდა პაექრობისა ჩემი აზრით ეს არის ორი განსხვავებული კონცეფცია სამყაროს მე ვისკონტისკენ ვარ. ხო, არა, კი მეც. სამყაროს მიმართ დამოკიდებულება განსხვავებული. აი ნახე, ორივე მაირჩია ადამიანი კრიზისულ სიტუაციაში. ეს ჩემი აღმოჩენა არ არის, იყო ესეთი ძალიან კარგი და სიმპათიური კაცი. რუსი, რომელიც ჩემი აზრით იქნებოდა, რა ვიცი, კინომცოდნეობის, აი მეორე ანდრე ბაზენი, იმის უცხოენა რო სცოდნოდა და არა საბჭოთა კავშირში ეცხოვრა. ეს არის ლეონიდ კაზლოვ, ასეთი კაცი იყო, რომელიც ნუ არ არის პოპულარული, არ იცნობენ მას კარგად. არ სტატიები და რაღაცა. კი, შესანიშნავი წიგნები აქვს, შესანიშნავი. და მე როცა დისერტაციას ვიცავდი, აუცილებლად ხელმძღვანელი ერთი უნდა ყოფილიყო მოსკოვში, ხო, საბჭოთა კავშირის დროს, იმიტომ რომ ვაკი მაშინ მოსკოვში იყო და კომისიაც მოსკოვში იყო და მე მირჩიეს ამ კაცის ეს კაცი წერამდენიმე წიგნი წავიკითხე და მითხეს, რომ აიო, ქართული კინო ყველაზე კარგად იცის მაგამ და გადაგყვება თან უკვე და შევხვდი.
და ეს იყო აი გრანდიოზული შეხვედრა, ჩვენ საათნახევარი ვისაუბრეთ, მე მითხრა რომ ძალიან დაკავებულია და არც ძალიან, მაშინ ვისკონტი საერთოდ არც ახსოვდა. მე მოვხვდით ერთად ვენეციაში კონფერენციაზე ეზენშტეინის ერთ სასტუმროში ვცხოვრობდით. დაახლოებით 5 წლის წინ გარდაიცვალა. და იქ როცა გამოვედით მახსოვს პირველად ვენეციაში, ისიც პირველად იყო, მეც პირველად ვიყავი და მითხრა რომ ისაუბრა, რაღაცა მალერი არ მესმის ამ ქალაქშიო. ხო და ნუ არ მოწონდა. რაღაც ხას ელოდა, მაგრამ მე მითხრა რომ უკვე გადავწყვიტო რომ როგორც კი დავბრუნდები მოსკოვშიო, ჩემი ხატი არის ვისკონტიო და მხოლოდ ვისკონტი და მიუძღვნა მთელი დარჩენილი ცხოვრება ლუკინო ვისკონტის. წიგნი, რომელიც რუსულად გამოიცა, ყველაზე კარგი წიგნი, მე ფრანგებს ეგეთი კაი წიგნი არ გამოუციათ. ლუკინო ვისკონტი მაგან გააკეთა. და ნუ აი ყველაფერი იცოდა, აი არ ვიცი. ერთადერთი პრობლემა ის ქონდა, რომ იტალიური არ იცოდა და მე ვთვლი რომ ეს პრობლემა არის, ხა როცა შენ ცელ ცხოვრებას უძღვნა ერთ ადამიანს, მის ენა უნდა იცოდე. ვერ ისწავლა ეს ენა. ხო და რატო გამახსენდა? მას აქვს ესეთი შედარება ფელინისა და ვისკონტის შორის. ან შედარება ბევრსაა გაკეთებული. ყველაზე ძალიან მომწონს შედარება, რომელიც მან გააკეთა. მას უწერია, რომ ორივე ადამიანი აირჩია კრიზისულ სიტუაციაში. და გამოსავალი ორივე მიპოვა განსხვავებული. ფელინი გვეუბნება, რომ ფელინი რომელსაც ცოლი ყავდა ჯულეტა მაზინა, რომელიც ფსიქოლოგი იყო, რომელსაც ძალიან უყვარდა იუნგი, ფროიდი და რომელიც იყო აი მე ნამდვილად ვთვლი, რომ მე-20 საუკუნის ადამიანი, მე-20 საუკუნის და შესაბამისად მოდერნიზმის ეპოქის კინოს ადამიანი და ნამდვილად დიდი ფიგურა. ფელინი ამბობს, რომ ადამიანი ამ დროს უნდა დაუბრუნდეს თავის თავს. ანუ უნდა იცხოვროს თავისი ცხოვრებით. როგორი მძიმეც არ უნდა იყოს ეს, შენ უნდა იცხოვრო შენი ცხოვრებით და შენ უნდა შეურიგდე შენს იდენტობას, შენს თავს, რისთვისაც მოხვედი ამ სამყაროშიო. ვისკონტი ამბობს აბსოლუტურად საწინააღმდეგოს. ის ამბობს, რომ თუ გინდა შენ მიაგნო სიმართლეს, ან სიმართლის გზას, პირველი რაც შენ უნდა გააკეთო, შენ უნდა გაიხსნა სხვისთვის. შენ უნდა მიატოვო შენი თავი. აი, რასაც როკო ეუბნება. დიახ ბატონო, მიატოვო შენი იდენტობა. კი ბატონო, ასე. მაგრამ არა იმიტომ, რომ შენ გეშინია შენი ცხოვრების. არამედ იმიტომ, რომ ეს შენი ცხოვრება არ არის, როგორ გითხრა, ერთადერთი. ანუ ეს არ არის ეს სახლი. მოცემულობა. ხო, ეს არ არის ერთადერთი მოცემულობა. ანუ შენ ყავდა ბებიების, რა ვიცი, მე წინა თაობები და ანუ რა ვიცი, თაობები, რომლებიც ბერძნებთან ცხოვრობდნენ, შეიძლება რენესანსის დროს ცხოვრობდნენ, ვისკონტისთვის ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, ხო? იმიტომ რომ მისი ბაბუა და ბაბუის ბაბუა, ნუ წავიდე ძალიან შორს, ბოლოს მივალთ ვისკონტებამდე, რომელთა სასახლეებს ლეონარდო და ვინჩი აფორმებდა. კი, და ალბათ რამდენს გაუვლიათ თავში, რომ იცხოვრე ამ სასახლეში რა. მაგრამ ნუ აი ეს არის ვისკონტი. მაგრამ ეხლა რა ხდება ნახე? ეს კაცი იმდენად თავისუფალი იყო თავისი იდენტობისგან. აი მე როგორ მაკადრე ხო იცი ხოლმე ბერგმანს ავაგე შენ რომ ეს მიქენი და მე რომ შენ ეს არ გიქენი და ასე შემდეგ აი ეს მე ეს კაცი ისე ცხოვრობდა მისთვის ეს მე არ არსებობდა ნამდვილად არ არსებობდა ანუ ის ცხოვრობდა ძალიან დიდ სივრცეში ეს საუკუნეები მისი იდენტობის ნაწილი იყო და შესაბამისად ის სხვანაირად ხედავდა სამყაროს სხვა სივრცეში ცხოვრობდა და ასეთ ხალხს სხვათა შორის დაკვირვებული ვარ აი რაღაც აი სიდიდე რომელიც შლეიფად მოყვება როგორ არ აქვს ეს გროტესკული მე ხო რა თქმა უნდა ეს არ არსებობს ანუ ინდივიდუალიზმი აი რო ვთქვათ ჩვენ თავისუფლება ადამიანის ინდივიდუალური თავისუფლება ეს არის ვისკონტისთან არის დამოუკიდებელი. ანუ როგორც კი ადამიანი მიდის იქამდე რომ ის გრძნობს ამ ინდივიდუალურ ძალაუფლებას და თავისუფლებას და ღმერთების დაღუპვა, ამაზე არის ფილმი. ხო? ეს ძალაუფლება ხდება დამოუკიდებელი და საბაბი ტრაგედიის და ბოროტების. აი ბოროტება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ის ჩადის ბოროტებას, იმიტომ რომ ეს ნიჩიანური რომელიც ბოლო ფილმი რომელიც მან გადაიღო უდანაშაულო ხო ეს ნამდვილად არის
ნიჩეს გავლენით გაკეთებული, რომელიც მას აინტერესებდა უყარდა. ეს ნიჩიანური ვნება, ხო, დავარქვათ ამას ვნება. ეს მისთვის არის მოხსნილი, ის ამას იკოლევს ძალიან კარგად. ხო და სხვათა შორის, აი ეს კაზლოვი რო ვახსენე, ეს კაცი მანამდე იყო ძალიან დაინტერესებული, მანამდე იკვლევდა ეიზენშტეინს. და აი რა საინტერესო ამბავი არის ეიზენშტეინთან დაკავშირებით. ჩემი საყვარელი თემაა სტუდენტებს რო ველაპარაკები ხოლმე. ეს კაცი ეიზენშტეინი რო წავიდა ამერიკაში, მან ჩაპლინი დახვდა, დისნეი დახვდა, ну, რა ვიცი, პირველი კაცი იყო იქა. მას შესთავაზეს რამდენიმე ტექსტი, რომელიც უნდა გადაეღო, ხო? და მან რატომღაც ჯიუტად ის მოითხოვდა, რომ გადაეღო საშინელი წიგნი, რომელსაც სკოლაში ჩვენ საბჭოთა კავშირის ძალით გვასწავლიდა, ეს არის დრაიზერის ამერიკული ტრაგედია. რომელიც მეზიზღებოდა მე პირადად, იმიტომ რომ რაღაც კლასგარეშე ლიტერატურა იყო თუ რაღაცა და ეს უნდა გვეკითხა რომ აი რა ცუდია ამერიკა რა საშინელ დღეშია და ასე შემდეგ. ნუ ესე გაგიჟდა ეს ხალხი რატო აიჩემა ეს ამერიკული ტრაგედია ვერ გავიგეთო რა და ეხლა ნახე ეიზენშტეინი გაექცა აი ამ კოლექტიურ საბჭოთა სინამდვილეს და მოხვდა ამერიკაში. და იქ მას მოუვიდა უკვე მეორე განსხვავებული შოკი. ანუ ის იყო აღზრდილი რა სისტემაში, ხო? აი ბროდსკი რო ამბობს, რომ საბორნეს ეს მის საყვარელი სიტყვა არის, ხო? საბორნესში იყო. ეს საბორნეს რას გულისხმობს? აი ბავშვებს, სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე, რომ აი თქვა 4-5 კაცი წავედით მეგობრებთან ერთად პარიზში. და იქ მყავს მეგობარი ფრანგი. და ურეკავ მას უნდა შევხვდე, სტუმრად მივიდა და ის მოდი აუცილებლად შევხვდე და ვეუბნები რომ იცი ჩვენ 5 ვართ და შეიძლება რომ ყველა ოილენა ის გეუბნება რომ შევკაცო ეს 5-ის თბილისში არ გეყოფ არასოერთად და ხარ პარიზში ხარ წადი რა მარტო გაიარე გამოიარე მაგრამ საბორნეს გიშლის ხელს რომ ერთად უნდა ეს ამ კულტურის შვილი იყო და ჩავიდა იქა და ხედავს რომ ეს ინდივიდუალური კულტურა არის აქ შენ მე მახსოვს საფრანგეთში პირველად რომ დავით მოხდი სტაჟირებაზე იქ ქაღალდი მომცეს ბანკში უნდა გამერკვია მაშინ პირველად ნახე ეს ბარათი და გული გამისკრეს კულტურული შოკის და ჩემი მახსოვს ჩამოვიდა და ეს რომ ჩავდეთ ეს ბარათი და ეხა ფული გამოვაფრთხილე აქ ქუჩაში რატო ტოვებენ ხო და მოკლედ ჩამომიწერეს რა უნდა გავაკეთო იმისათვის რომ სტიპენდია მომცეს და რომ გავაგრძელო სწავლა და ეს იყო იქ გრძელი ქაღალდი ეხაც მახსოვს როგორც კოშმარი იყო სამედიცინო რაღაცა დაზღვევა ექიმთან მისვლა ესე მაშინ აიცი იყო და ესე იგი ეს ანალიზები 1 2 3 4 და მე ბანკში მისვლა იქ ხო და ნუ ამტკივდა თავი და დავიწყე რეკვა ნაცნობ მეგობრებთან ფრანგებთან რომ მიშველეთ წამომყევით და ერთმა მითხრა რომ იცი ამ დროს სამსახურში ვარ ამცალია მეორე მითხრა რომ აი ოღონდ ბანკში არ წამიყვანო და რაც გინდა ის თხოვე მესამე მიცი რა სამსახურში ვარ იცი რა საქმე მაქვს იცი რა და ნუ ყველამ ფაქტიურად მიმანიშნა რომ ეხლა უკვე პატარა ბიჭი არა ხარ და ეხლა აიღე და შენ თავს შენ თვითონ მიხედე და აი ეს შენ თავს შენ თვითონ მიხედე ეს ამ კაცმა რომ იქ დაინახა ხო ну გაუსკდა გული მიხვდა რომ ის არის ამ კულტურის შვილი და ხო შეიძლება რომ არც ფლად ისე იყოს ხო და სად არის ეგრე ეს მე ვფიქრობ რომ ესპანეთში არის ეგრე მაგრამ ეს არის და იცი მეც ესე ცოტა ევროპაზე სტერეოტიპით მგონია ეს იმიტომ რომ მაგათაც ჩემი შვილი გერმანიაში ცხოვრობს ახლა ბერლინი არ არის ისეთი მაგრამ ყავს მათ შორის შეიძლება გერმანელმა ისეთი ემპათია და სოლიდარობა გამოიჩინოს და რა თქმა უნდა ამერიკელმა სიტყვაც აქვს თილსბერგაით დახმარების უზადყოფი ადამიანი მაგრამ ну კულტურაში ეს არ აქვს ხო რომ მე ხლა ჩვენ რო წავალ ჯგროთ მაგალითად ვიღაც ოპერაციას იკეთებს დაბლა 30 კაცი ელოდება ვიღაცას ცოლი მოყავს 150 კაცი აღნიშნავს ამ პირველ სექსს და ეს ყველაფერი იქ ამ დოზით არ არის მაგრამ მე ვფიქრობ კოლექტივში ინდივიდუალიზმის შენარჩუნება და ხა ვისკონტი რატო თუნდაც ფელინისთან დაპირისპირება რო ჰქონდა ხო მაინც ეს მისი ხელწერა როცა ადამიანს აქვს თავისი ასეთი ხელწერა რომ შენ და პროფესიონალი კინემატოგრაფისტები კი არა მაყურებელიც იგრძნობს აი მისი ენერგეტიკა მოდის ვერ იქნება ვერანაირი კოლექტივის ნაწილი ეგეც არის რაღაცა უბრალოდ წაშლილი ქონდა აი ეს რაღაც გროტესკული მე და დანარჩენი სამყარო ხო მაგრამ აი ნახე დრაიზერი რატო აირჩია ესე იგი ის დრაიზერი გეუბნება ეგეთ რამეს რომ შენ ამერიკელი ახალგაზრდა ბიჭი შენ ბავშვობიდან გეუბნებიან რომ თუ შენ კარგად ისწავლე თუ არ იზარმაცე
ну რა ვიცი კიდე თუ ღმერთი თუ ირწმუნე და მოკე თუ ხო პირობები არსებობს რომლის დაკმაყოფილება შენ გახდები ამერიკის პრეზიდენტი გეუბნებიან ანუ ბავშვობიდან შენ გაქვს სტიმული რომ შენ უნდა გაკეთო ეს და გახდები ამგა მაგრამ ის რა ის გეუბნებოდა იქ რომ იცი რა არის შენ კიდე რა უნდა ისწავლო უფროს შეუძრე უკან მოიტყუო იფარისებლო ვისაც საჭიროა იმასთან იმეგობრო ვისაც საჭიროა იმასთან ნაკლებად საინტერესოსთან არა ანუ შენი კარიერა უნდა აწყო იმის მიხედვით თუ რა სარგებელს მიიღებ ამის ამას ქვია ბიოლოგიაში მაღალ ადაპტატიური არსება უნდა იყო რომ გადარჩე ევოლუციურად არა მარტო გადარჩე პრეზიდენტი ხო ამას ქვია გაიმარჯვებს არა შავი პანტერა საბოლოო ჯამში არამედ ტარაკანი იმიტომ რომ ის უფრო ადაპტატიურია, მაგრამ ხო არსებობს ქვეყნები, სადაც მართლა ვისკონტის ბაბუასავით, ეხლა თუ არ მოყვება რაღაც, ხო? ჩვენ საქართველოშიც რა გვინდოდა? რომ არ იყოს დამოკიდებული ბაბუა ჩემი ცეკას დივანი იყო თუ არა, ამაზე ჩემი მომავალი, ცოტა მე თვითონ შევქნა ეს. რასაც როკვეუბნება, ნატესო, გამოცვალე შენი ცხოვრება. მე ეს აღმოსავლური მიდგომა ზოგადად მეც ვამბობ ხოლმე, რომ აი დაჯექი და იმედიტირე ნაგავში და ეს მაინც ანუ მიიღე ცხოვრება, რასაც გაძლევს, ამით დატკბი და არ ინერვიულო, ამას მაინც ყოველთვის მირჩევნი ეს რაღაც გერმანული ჩასვლა და თუნდაც ნაგვის ქეკვა და ცუდი რაღაცის გამოკეკვა და თუნდაც ტრაგედიით დასრულება. აი, მაგრამ ნახე, როცა შენ გეუბნებიან ამას წინათ ჩემი ძმა მექსიკაში ცხოვრობს და მისი ახლა მთავარი თემა ტრამპი არის ანუ ყველაფერზე ტრამპი უნდა რომ ტრამპზე ილაპარაკო მექსიკაში ხო იცი და არ უყვართ და როცა მაგრამ ეხლა კარტელების ამბავზე არ შეეცვალა თემა არა მაინც ამაზე გული მისკდებოდა ეხა ხო და ვიტოს ego ყველაფერი ვედურებაო ის არისო რომ ამ კულტურაში ეხა ეს მექსიკიდან უყურებს ამერიკულ კულტურას და ამერიკას საერთოდ რომ ამ კულტურაში ძალიან მექსიკელია ესა რა ქვია ბავშვობიდან ვასწავლიანო არა იმასო სკოლაშიო როგორ უნდა იყო კეთილი კარგი, პატიოსანი და ასე შემდეგ ასწავლიან იმას, როგორ მოიპოვო წარმატება, როგორ იყო ძლიერი. ანუ ბავშვობიდან გეუბნებიან, როგორ მოიპოვო წარმატება. ეს თვლაც სწორი არ არის თქო, მე გამოსწორეთ კამათამ მოვიდე ხა ფიგურულ სრიალს უყურებდი და ამერიკელი გოგო იყო ეს გაიმარჯვა შენმა ფავორიტმა. კი, აბა რა და ესე იგი როგორ უხარია ამერიკელ გოგოს და როგორი დათრგუნული და შეშინებული არის რუსი. რომელსაც უთხრეს, რომ პარტია, ფედერაცია, ისა რა ქვია, რა ვიცი, საბჭოთა ხალხი თუ რუსი ხალხი და შენ მოითხოვს შენგან რომ შენ უნდა მოიგო. მოითხოვს და ის დათრგუნული, შეშინებული. ეს ამერიკათან ხო ძალიან დიდია. ამერიკა არის რაღაც B კატეგორიის ბოევიკიც, ჰოლივუდის ფილმიც, ჯიმ ჯარმუშიც, კოენებიც და ჩემი საყვარელი ბილი უაილდერიც. აბა რა, ბილი უაილდერი გასაკვირებელი. ხო, მოკეთ რომ დაუბრუნდეთ ახლა ვისკონტის ისევ წავშორს წავედით. ჩვენ არ უნდა გვაუწეს ერთი ადამიანი, რომელმაც კი, ეს ხალხი სულ ყველა მისი დედა, მისი ბებია, მისი ბაბუა, რაღაცა იტალიური კულტურა, ვერდის თუ გინდა მე დაუბრუნდეთ, მაგრამ მთავარი ფიგურა, ჩემი აზრით, მაინც იყო ჟან რენუარი, ანუ მისი მასწავლებელი. უცნაური რამე არის ეხ მოდიოდი ავტობუსში და ფიქრობდი რომ ესე იგი ამ კაცისთვის რამხელა მნიშვნელობა ქონდა გერმანულ კულტურას. ხო? გარდა თომას მანისა ზოგადად ვაგნერს, ნაგერ ლუდვიგს მიუძღვნა ფილმი და გერმანულ კულტურას. ლუდვიგის გამო სულ მეგონა რომ ხო, გერმანული. ხო და თან ეს მილანი არის, ხო, ეს ჩრდილოეთი იტალია არის, რომელიც დაკავშირებული არის ამ ავსტრო-გერმანულ გერმანიასთან. კი, ავსტრიასთან. და მაინც საფრანგეთი აირჩია. ანუ იქ ბერლინში წავიდა ჯერ 30-იან წლებში. ფილმი არის სხვათა შორის ძალიან კარგი. ვერ ვიპოვე ვერსად ინტერნეტში, რომელიც გადაიღო მიტერანის ძმისშვილმა, რომელიც იყო საფრანგეთის კულტურის მინისტრი, ეს მიტერანი და კინომცოდნე პროფესიით. და ეს მიტერანმა გადაიღო სერია ქონდა გამოჩენილი ადამიანების, ცნობილი ადამიანების. ხა ჩვენ რო საზოგადოებრივი მაუწყებელი კარგი ქონდეს, მე სულ ფიქრობდი, რომ ისე არ მოვუკვდები, რომ არ გავაკეთო ეს სერია. ანუ რომ ძალიან მოწონდა. ქართველებზე ძირითადად, ხო. როგორ აკეთებს ეს კაცი ხა არ მომპაროს, მან რა ქვია, საზოგადოებრივი მაუწყებელმა იდეა. ხო, ანუ როგორი ფორმატი აქვს. ცნობილი ადამიანების.
ის ისე იღებს ადამიანის ცხოვრებას, არქივები რა თქმა უნდა აქვს ძალიან ბევრი და ყვება კადრს გარეთ ამ ადამიანზე, მაგრამ ყვება ისე, რომ ვერ მიხვდები ის რასაც ყვება. ეს მაგალითად ლუკინოვის ანა მანიანი დასაფლავების სცენა არის და გვესმის კადრს გარეთ ეს მიტერანი ვისკონტის ტექსტით ლაპარაკობს თითქოს რომ ანა შენ მიყვარდი მთელი ცხოვრება, შენ ჩემთვის იდეალი იყავი და მე გთხოვ რომ მე მალე მოვალ შენთან, ჩვენ მალე შევხვდებით ერთმანეთს და მანამდე მინდა რომ ჰელმუტ ბერგერს შევაყვარო შენი თავი და ვაჩუჩონო შენი ფილმები. რაღაც დაახლოებით ეგეთი ტექსტი არის და დავიწყეთ ებნა ბიბლიოთეკაში მაშინ რომ ნახევარი. შეგო ეს სად თქვა ვისკონტი ესეთი რამე. ეს კაცი ისე ლაპარაკობს, რომ გეგონება რომ იმან მართლა თქვა. ესეთი რამე არის თქვა. მაგრამ მიაბავს, ესეთი უცნაური დოკუმენტური კინოა. მიაბავს, ანუ რა შეიძლებოდა მასე თქვა. ხო არის ხო არ უყვარდა ესე ანამანიანი კი უყვა აი მაგაშია საქმე ანუ ადამიანს რომელსაც ასე უყვარდა ადამიანიანი რა განცდა ექნებოდა მისი დაკრძალვის დროს რა სიფიქრე აი ეგეთი კინო აქვს და იცი რა საინტერესოა ძალიან საინტერესო არის ეს საავტორო დოკუმენტური კინო ხო ადამიანს ეს ნიშნავს რომ რა კარგად თუ რამდენი დრო უნდა დაუთმო როგორ შეისწავლო რომ რეკონსტრუქცია მოახდინა მისი მაგრამ ნუ ხო და თან სახიფათოც არის ხა ეს საშიში ხულიგნობა არის გარკვეული თვალსაზრისით ხო და აი თქვა ეს კაცი ამ ფილმში ამბობს რომ მე სულ მიკვირდაო რომ ესე იგი გერმანული კულტურა იმიტომ რომ 30-იან წლების დასაწყისში ჩავიდა გერმანიაში იქთან გერმანია 20-იან წლების ბოლოს 30-იან წლების დასაწყისში ჯერ არ იყვნენ ნაცისტები მოსულები მაგრამ ნუ ეს ვაიმარის რესპუბლიკა ხო მოგიხსენება როგორი იყო ხო ეს იყო ასეთი რაღაცა რო თქვა დიდი ბორდელიო არ იქნება სწორი მაგრამ დაახლოებით ისე აი როგორც მარლენ დიტრიხი რო წარმოგვიდგენია თავისი ლამაზი ფეხებით რომელიც მღერის რაღაცა კლუბში არ მოეწონა თუ შეეშინდა იმიტომ რომ მაინც ესეთი ხუთოსანი ბიჭი იყო ძალიან კონსერვატორულ გარემოში ხო აღზრდილი და ასე შემდეგ და გაიქცა იქიდან წავიდა საფრანგეთში და საფრანგეთში შანელი გაიცნო და ძალიან დამეგობრდნენ და მე მგონი რომ თუ მეხსიერება არ მღალატო სწორედ შანელმა გააცნო ჟან რენუარი არის ყველაზე ჩემი აზრით დაუფასებელი ადამიანი კინოს ისტორიაში გენიოსი და რა შეგამოიხატება მისი გენიოსობა ვისკონტისაც მაგრამ რენუარის განსაკუთრებით მე პირადად ადამიანებს ზომავ იმით ხოლმე თუ არა ის თუ რა გააკეთეს მათ როგორც ინდივიდებმა მხოლოდ ხო კარგი წიგნი დაწერეს კარგი ფილმი გადაღდა თუ რამდენი მოსწავლე ყავდა რამდენი აი ხა ჩემთვის ყველაზე დიდი კომპლიმენტი იყო რომ შენ თქვი რომ აი კინო შეყვარე და თან არ არის კომპლიმენტი ამაზე შევთანხმდით ერი მიხარია ხოლმე ამას რომ მე მიხარია რა კვალიტატო ანუ რა აი შვილები აი ხო აი გადაცემას მაგით ვაკეთებ რომელსაც ქვია შვილი ან ჩემთვის ეს მემკვიდრეობის თემა იმიტომ რომ ეს არის ძალიან რეალურად კი ძალიან მნიშვნელოვანი არის და რენუარი რომელმაც სამყაროს აჩუქა ორი გენიოსი ეს არის ლუკინოვის კონტი და სატიაჯი ტრეი ინდოეთში ანუ ეს იყო მისი ორი მოსწავლე მე აღარ ვლაპარაკობ ფრანსუა ტრუფოზე ახალ ტალღაზე და ასე შემდეგ რომლებიც გიჟდებოდნენ რენუარზე და ჭკუას კარგავდნენ ეხლა ნახეთ თვითონ რენუარი ვინ არის ხო ეს არის ოგუსტ რენუარის შვილი მე რო აკადემიაში ვსწავლობდი ხელოვნებაცოდნეობაზე ეს ცოტა სნობური აკადემია მაშინ სნობური იყო და ჯგუფიც ცოტა სნობური იყო და თავისებე ერთმანეთს ვესნობებოდით არას კურსზე რაც გულისხმობდა რომ რენუარი არ უნდა ყვარება ხო და ეს გოიმობა იყო ხო და რაღაც შოკოლადი იყო და ეს და ეს ბოლომდე შენ რო ფილმებს ეძახი ხოლმე ბამბანერკას ბამბანერკა იყო ბამბანერკებზე იყო ხო ეს რენუარის მარაოიანი ქალი და ასე შემდეგ და მე მგონი გოგი ხოშტარია იყო პირველი რომელსაც გითხავ რომ თქვენ ხო გაგიჟებულ ხართ აკა და რაღაც სხვა რენუარი გვაჩვენა რა სადაც მარტოობა არის და მე რა დავიწყე იმაზე ფიქრი რომ ეს რენუარი აი ამ სიცოცხლით სავსე იმას რო ქმნის რაღაცა სურათებს და ბევრი ფერი და ქალები ვარდისფერი ლოყებით და ასე შემდეგ სინამდვილეში ეს არის სამყაროს ზღვარი. ანუ უყურებ ამას და ხვდები რომ ეს ახლა ხო ვეღარ გაგრძელდება. ანუ ეს არის პიკი სიხარულის თუ პიკი ბედნიერების შეიძლება ასე ითქვას და ამის იქით რაღა არის ხო? ამის იქით არის ის რომ ისევ და რომელსაც ადამიანი განიცდის იმპრესიონიზმი ხო არის
წამიერი შთაბეჭდილება, ხო? ანუ მე და შენ რო ხარ საუბრობთ და იმპრესიონისტი რო იყოს ის დახატავდა ამ წამს ჩვენი ურთიერთობის ჩვენ აი ამ სცენას, ხო? რომელიც ძალიან სევდიანია, რომელიც აღარ იქნება. ანუ ერთი წამის მერე აღარ იარსებებს ის მოკვდება. და ეს ბედნიერების წამი დააფიქსირა მან, რომლის იქით უკვე ეს ბედნიერება შეუძლებელი იყოს. ეს ბედნიერება ვეღარ გაგრძელდება მუდმივად, ხო? აი ეს. და შვილმაც ეს აიღო. აი ხო ვითომ ვამბობთ რომ გენიოსების შვილები აღარ შეუძლებელი იყვნენ გენიოსებმა. შვილმა უბრალოდ კინოში გადაიტანა ეს და გვიჩვენა აი თამაშის წესებზე ბევრი ამბობს რომ რატო არის ეს ფილმი ყველა დროის საუკეთესო ათეულში რატო იხსენებენ თამაშის წესს. ერთი რენუარს უკეთესი ფილმები აქვს და მეორეც ფლანგებს იმ პერიოდში უკეთესი ფილმები ქონდა. აი ეს თამაშის წესების ეს ბედნიერების რაღაცა თამაშის და ბედნიერების ის როგორ გითხრა სახე რომელიც არ გავიწყდება იმდენად არის ბედნიერება რამდენადაც სევდიანი არის ძალიან იმიტომ რომ ეს სიხარული დასრულდება მალე და იმ წამშიც კი ეგრევე პირველი შემოდის შიში რომ ეს სასრულია და ვისკონტის ხოთა შორის ეკითხებიან რომ ერთი ინტერვიუა ეკითხებიან რომ აი ესე თქვენო სულ დამარცხებულ ოჯახებზე რატო იღებთ ფილმებსო ანუ დამარცხებულ ადამიანებზე დამარცხებულ ოჯახებზეო როცა ეს ერთიანობა მთლიანობა ინგრევა და ის ამბობს რომ გამარჯვებასო ერთი მინუსი აქვს ის როგორ გაგზნებსო აი ფრანგულად მაგის დრო გაგზნებსო ხო და ესე გაიმარჯვო და აგზნებული ხარ და ბედნიერი ხარ და დამარცხებას თავისი პლუსი აქვს ის გაფიქრებსო ანუ დამარცხება ეს არ ნიშნავს დასასრულს კი მე პატარა რო ვიყავი ერთხელ მახსოვს ეს წამი ძალიან კარგი რაღაც გამახსენე ფეხბურთს რომელშიც დღემდე ვერ ყვევი ისე როგორც საჭიროა მაგრამ შემიხედავ ყოველთვის თვალი გამირბოდა ვინც წააგო ის რას აკეთებს იმ მომენტში და არა ეს ძალიან რაღაც ხადია ხალხი ადამიანი ხარ და აი და ის თუ ის მანდ ბოლოს იყო კიდე რომ აი ხა სტუდენტებსაც უყვებოდი შემოტრიალებული ბიჭები რო დგანან რომელსაც მოედის ყურების უფლება არ აქვთ იმიტომ რომ უნდა უყურონ დარბას სპორტული შეჯიბრებების დროს აი მათიზე მინდოდა რაღაცის დაწერა ვინც შეტრიალებულია და უნდა უყუროს ვიღაც აჟიტირებულ გამარჯვებულ ხალხს რა თქმა უნდა ეხა მე რო შემოვედი ხო კითხე ოპტიმისტი ხარ თუ პესიმისტი ხო მე კაი მანდ მე და ძალიან ვერ მთხოვდი. მას გულისხმობდი ზუსტად. რა თქმა თავის მოტყუება არ მიყვარს და არ შეიძლება. ვინც წერს არ შეიძლება თავის მოტყუება. მაგრამ ნუ წუწუნი და ეს არ გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გავარ და რატო გვაბრალებენ არ ვიცი მეც და შენ ზოგჯერ. დამარცხება არ ნიშნავს ხელის ჩაქნება. ჩვენ გავარ და წუწუნებთ. მაგრამ არც როკო არ წუწუნებს, მაგრამ და არც დამარცხება უნდა და არც მარცხდება იმაში, რასაც კონკრეტულად აკეთებს, ხო? მაგრამ აი ეს კონტრაპუნქტი რა გენიალურია კიდე. აქეთ ეს ყველაფერი ინგრევა და იქით გამარჯვება და მე ეს პლაკატი ეგ ბერძნების დამსახურებაა. ხო და წამოიღო და გააკეთა კიდე არ ის ცხელი შოკოლადი მახსოვს, როდესაც კარგი ჟურნალი იყო. ერთხელ რაღაც კრება მოაწყო შორენამ და იქ მაშინ გითხრა რომ აიო ჩვენო გვინდა ხო წარმატებული ამას სულ ვიმეორებ წარმატებული ადამიანებისზე გავაკეთოთო სტატიებიო რა რომ ხალხმა ნახოსო რომ აი არიან წარმატებული ბიზნესმენები წარმატებული არტისტები ხალხს აინტერესებს როლ მოდელები საზოგადოების როლ მოდელები მაშინ ხო არ იყო ეს ინტერნეტი და კბილის ექიმს რო ელოდები და რაღაც პარიკმახერს რო ელოდები ცხელი შოკოლადი იდო იქ და ხა ის ადამიანი რომელიც მიდის კბილის ექიმთან პარიკმახერს და ზოგს ეშინია ზოგს ფული აქვს რაღაცა ნუ უნდა რომ გადაშლის რაღაცა ლამაზი ცხოვრება ნახოს პორტოხლის წვენები და ანანასები და ნუ მოკლედ წარმატებული ადამიანი თუ მე ვუთხარი რომ მოდი მეთქი გავაკეთოთ რუბრიკა მე გავაკეთებ მეთქი წარმატებელია აუ რა მაგარი რა სისულელეს ამბობო რატო არ არის საინტერესო წარმატებელი ადამიანი მეთქი ადამიანი რომელსაც არა ჰეპი ენდით დავამთავრებთ მეთქი ამბავს ფილმი რომ მკითხეთ რომელ ფილმს აირჩევ რა თქმა უნდა ეხა მე ავირჩევდი ეგრევე უცბად რო არ დავფიქრებულიყავი რა ერიკ რომერს და ვილაპარაკებდი ჩემილია თელი დღე 2 დღე და 3 დღე ვილაპარაკო ერიკ რომერს მაგრამ მე ვიცოდი რომ ერიკ რომერს არ არჩევ და გეტყვი რატო ეს მაინც არის გურმანებისთვის გურმანებისთვის და შენ ძალიან ზუსტად მიხვდი იმას ჩვენ რა გვინდა რომ ამ სამყაროში ხა პირდაპირ პირველივე ფილმი ჩემთვისაც ადრე რო გეჩვენებინა ერიკ რომერი დაკარგავდი ერთ ადამიანს რომელიც ერიკ რომერი გარდა მაყურებლისა მე მახსოვს მე ნახე მე უკვე კაი გულის სკოლა გავლილი რომ მქონდა ტრიპლ აგენტი
და მე ზამთრის ზღაპარი და კაცო აქ როგორ დავცალომე ასათიანი ჩემი მეგობარი ერიკ რომერი ეს აკეთებს ხოლმე და ნათი ამერე სალომეს გვა ალბათ იდეოლოგიური არა ხო როგორც არა მემარცხენე არა მოსაწყენია უმევლება სალომეს საერთოდ ფრანგული კულტურისადმი არა ჩემთვის სიყვარულზე ფილმები თუ შეიძლება ზამთრის ზღაპარი არის რომ სიყვარული ჩემთვის ეგ არის და არა ხო და რა ერთხელ მახსოვს შემოდგომის ზღაპარი მაშინ კინოსახში და ნათი ამირეჯიბი რომელიც ჩემი მასწავლებელი იყო და წამოდგა და ნინიას და ირაკლი და ნათია რაღაცებში გვანან ერთმანეთს ხო თავს ვერ იკავებენ ხოლმე რაღაცაზე და წამოხდა და ერთი ოთარი იოსელიანს უნდა ვეჩხუბო კაცო რა არის ეს მიქო ეს რა საკები იყო რაღაც ლივს გამუწელი ხო და ამიტომ ხარ რატო რა თქმა უნდა ეს ერიკ რომერის ეს ძალიან ინდივიდუალურია მე მაგალითად ასე ვარ მიუხედავად იმისა რომ ყველანაირად ვაღიარებ სირცხვილიც კი ამის თქმა მაგალითად ანტონიონის ყურება შემილია სულ და ბერტოლუჩის ვერ და ეს ახლა ძალიან რაღაც ისეთი საკითხია ეს რაღაც სუბიექტური ხო რაღაც სუბიექტური არ არის ახლა იმას ხო რენუარსო დაუბრუნდეთ მან ბრალი არ არის ხო ორი მოწაფე ყავდა ორი გენიოსი ხო რეი და ვისკონტი მან ასწავლა ჩემი აზრით რაც ასწავლა ნუ გარდა იმისა რომ ხელობა ასწავლა გარდა იმისა სივრცეში თავისუფალი გადაადგილება რაც არის რეჟისურა სინამდვილეში აბარა და აი კონტრაპუნქტი რაც შენ თქვი ეს ასწავლა ხო ეს და რა ვიცი მე ამისთანა ადამიანი რომელიც ასე განიცდის ასე კარგად ფორმალურად გადმოიტანა მან თანასწორობის იდეა აი ძალიან ხშირი არის ხოლმე რენუარის ფილმებში რომ რაღაცა მნიშვნელოვანი ხდება სუფრაზე და ესე იგი ეს არის მაღალი კლასი სადილობენ და იქ რაღაცა იჭვიანობის სცენაა და შემდეგ მას გადააქვს სცენა სამზარეულოში სადაც მზარეულები საჭმელს ამზადებენ და ორ ფილმში აქ ეგრე და ერთი მეორეს ეკითხება რაღაცა ბატონიო ვერ არისო დღეს ხასიათზეო და მზარეულები უკეთებენ კომენტარს იმას რაც ხდება მთავარ სცენაში კი ასე ბოლოს რუმინული ფილმი ნახე კიდე ასეთი რომელი რუმინული აღარ მახსოვს რეჟისორი ზუსტად ასე წინ რო საუბრობენ მგონი შენ გქონდა ამის რეკომენდაცია წინ სოლოვიოვის ფილოსოფიაზე რო საუბრობენ და უკან თელიან რეჟისორის გვარი დამამწვა ვიცი რა ერთი კადრით რო არის ძალიან დიდ და ზუსტად აქეთ რა სოფლიოს ეგზისტენციალური გამოწვევები და უკან სიცოცხლე ჩქეფს თავარი ის ხო და ეს ასწავლა პლუს რა თქმა უნდა ასწავლა რენესანსმა იმიტომ რომ ეს კაცი რენესანსულ კულტურას ატარებდა თავის თავში და ანუ რა თქმა უნდა ოპერავი შემკითხე ხო ძალიან ხშირია ეს როდესაც ოპერა მინდა რომ ხო როდესაც პერსონაჟი კითხულობს მონოლოგს. როკოდამისმებში ეს განსაკუთრებით არის. ხანგრძლივი გრძელი მონოლოგი არის, რომ ჩამოვედით ეს და ფონად ისმის მუსიკა, დინო როტას შესანიშნავი მუსიკა და პერსონაჟი კითხულობს გრძელ მონოლოგს. ეს არის არია. ნამდვილად. აი თუ ყურადღებას მიაქცევ, როგორ კითხულობს მართლაც, ამაში კი მართალია ის ადამიანი, ვინც ამბობს, რომ ორიგინალი უნდა ნახო და არა გახმოვანებული ფილმი, მაგრამ ნუ ასეთი მნიშვნელოვანი არის. თან ეს რუსული ვარიანტი განსაკუთრებით, რომელიც საბჭოთა ეკრანებზე გადიოდა ტიხონოვი ახმოვანებს იქ ალენ დელონს. ძალიან კარგად არის გახმოვანებული. რუსები ეგრე რო ახმოვანებდნენ ახლა ფილმებს, მაშინ მეც შევხედავდი ხოლმე დუბლირებას, არ უყო. ხო, ძალიან კარგად არის გახმოვანებული და ეს არის ვერდის ტრადიცია. ვერდის ტრადიცია, რომელიც მან აიღო იქიდან და ძალიან ბევრ ფილმში აქვს, ლეოპარდშიც აქვს და ასე შემდეგ. მეორე მომენტი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, მას არ ეშინია მელოდრამის. არ ეშინია მელოდრამის. ისევე როგორც ვერდის არ ეშინოდა მელოდრამის არასდროს და ეს რაღაცა სნობი ტიპები, რომლებიც ამბობენ ოპერის მოყვარული ბევრი ვიცი ეს რომ ვერდის მუსიკაა მთავარი და ეს ხომ ნუ მან რაღაცა სენტიმენტალური მელოდრამატული სიუჟეტები აიღო და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. აი ვაგნერის მოყვარულები. ვერ ვიტანამ ხალხს. მე როდესაც მივდიოდი მახსოვს ბაბუაჩემს ოპერაში რომ დავყავდი პირველი ვეკითხებოდი ხოლმე ძალიან მინდოდა რომ სიუჟეტი მოეყოლა ანუ რა უნდა მენახა ხო ამიტომ სპოილერიც მეძღება რომ ამობე რომ არ დაგვა სპოილერო შენ ჯერიმე არ მოგვიყვა როგორ თავდება და ასე შემდეგ ვერ იქით კაცო ვიცოდი
რა უნდა მენახავ და რას უყურებდი ამ შემთხვევაში ხო იქ არა ეს სპოილერი საერთოდ საიდან მეგვინის მაშინ ოიდიპოს მეფის დაწერას რა აზრი ქონდა სპოილერს თუ მნიშვნელობა აქვს რავი ერთხელ გაიგებ და მორჩა ანუ აღარ არის საინტერესო იცი ჰიჩკოკის მოგონილია დამპალივს ჰიჩკოკსაც შემიძლია რაც ვიცი იმასაც უყურო და რატომ ეგ აკეთებდა ეგრე რომ თუ გინდა ცნობილი ამბავი იყო რომ ერთ არხზეო თუ იცი რომ შენი კონკურენტი რომ რაღაცა დეტექტივი გადის და კონკურენტია შენიო უნდა თქვაო შენაღდა იქ ხა ფილმი რო გადის ესე დამთავრდება და არავინ არ და ხოდა ამიტომ ეს მუსიკალურობა ხო ეს აღებული არის რა თქმა უნდა მით უმეტეს ოპერებს დგამდა კაცი ხო თეატრში მე არ მინახავ სამწუხაროდ მისი ეს ერთი ჩანაწერი მე მგონი არსებობს რომელიღაც დადგმის არ მინახავს და საინტერესო არის როგორ დადგამდა და მისი ურთიერთობა მარია კალასთან მაგრამ ეს ურთიერთობა კალასთან მე მგონი უკვე დამთავრებული იყო როცა როკო და მისი ძმები გადაიღო და როდესაც იწყება მისი ცხოვრების ის ეტაპი როდესაც ის არის შეყვარებული ალენ დელუსა და რომი შნაიდერში. ამას რატო ვამბობ? იმიტომ რომ მას უკვე 54 წლის არის, ხო, როკო და მის ძმებს რო იღებს, მას ოჯახი არ აქვს და აქ ეს რაღაცა ძლიერი მამობრივი ინსტინქტი. ესე იგი, კაცი რომელიც მთელი ცხოვრება იღებდა ფილმებს ოჯახზე, მას ოჯახი არ ქონია. ოძუ რომელიც მთელი ცხოვრება იღებდა ფილმებს ოჯახზე, მას ოჯახი არ ქონია. დედა გარდაიცვალა, ერთი თვის მერე ოძუც გარდაიცვალა, გაყვა. იმიტომ რაღაცის ცოდნა, რაღაცის ქონას არ ნიშნავს. არა, რა თქმა უნდა და პირიქით ეს ისე მე სხვათა შორის სულ მიკვირდა, რომ რატომ არ შეიძლებოდა ლამაზი ნიჭიერი ბიჭის მოძებნა იტალიაში, ხო? რამე კი საწინააღმდეგო კი არ მაქვს, მაგრამ ანი ჟირარდოც და ალენ დელონიც ნუ პირველად როცა ის ასე თქვათ და ის ჩიროც ხო იმან ჩამოუყვანა ალენ დელონმა ამან უნდა ითამაშოსო ხო და აი სიტყვა ჩალიჩობდა როცა ალენ დელონი არ მოყვარს ამას აყვედებს რატო გაქრა ეს ჩვენ ხო არ ვიცით მისი ლეოპარდის მან გახადა ვარსკვლავი ნამდვილად და ლეოპარდის შემდეგ ის გაქრა მისი ცხოვრებიდან და საზღვრებს ლაპარაკობდა კიდე წერდა ვისკონტიზე ხო რაზე არ ლაპარაკობდა საზღვრებს ნუ რა ვიცი ხო სხვათა შორის საინტერესო ის არის რომ მე რომ ჩამოვიდა მოსკოვის ფესტივალზე ეს სწორედ იმ კაზლოვმა მომიყვა არ ვიცოდი ვისკონტი ჟიურის წევრი იყო თუ რაღაცა და მას თურმე სთხოვდნენ რომ როკო და მისი ძმები გამოვიდა მაშინ ეკრანებზე ზუსტად აქ და ალენ დელონს შეყვარებული იყო ყველა და დაგვიხატეთო ვიცითო რომ კარგად ხატავთ არც რაღაც შეხვედრა იყო და ის ნახატი ტურინის კინოს მუზეუმში არსებობს მითხა არ ვიცი მე არ მინახავს მაგრამ რო შევხედეთო ყველა მე მოგვიანებით გაირკვა რომ ეს წინასწარ დახატა ჰელმუტ ბერგერი ჰელმუტ ბერგერი ჯერ არ არსებობდა მის ცხოვრებაში არ იცნობდა მაგრამ ის ელოდებოდა მას ელოდებოდა და ნუ ფაქტეურად ეს მოლოდინი რაღაც რამდენიმე წელიწადში გაიცნო და ჰელმუტ ბერგერი გახდა მისი ახალი მუზა ხო მისი ლუდვიგი მაგრამ აქ შეყვარებული არის ნამდვილად როკოში როგორც არ ვილაპარაკოთ ნამდვილად შეყვარებულია და რა გადაწყვეტა მან რომ ეს შეაუღლოს ხო ესენი რომი და ალენ დელონის სპექტაკლის კი დადგა მათთვის პარიზის თეატრში ჯონ ფორდის პიესის მიხედვით ამობერო ძალიან ცუდი პიესი, ცუდი დადგმა იყო, უბრალოდ ცუდად ითამაშა ალენ დელონმა და შემდეგ ეს მათი განშორება, როგორც ყვებიან, იყო მისთვის საშინელი ტრავმა, საშინელი. მეორე მომენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც როკოსთან დაკავშირებით და ვისკონტისთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, ხო, ისევ დაუბრუნდეთ ტრაგედიას. უბრალოდ რო ვთქვათ, რატოა ეს ტრაგედია? ჯერ ერთი ხუთი მოქმედება არის. კი, თავებად არის და ხუთი მოქმედება, ხუთი შვილია და დედა იქ ამბობს, რომ როგორც ერთ ხელზე ხუთი თითი ისე ვიყავით ერთათო და დავშორდითო და ეს დაშორება მოხდა იმიტომ, რომ ადამიანები მოხვდნენ მათთვის უცხო გარემოში. სამხრეთელები მოხვდნენ სიცივეში და სულ სხვა გარემოში. რას გავს თან მილანი მაშინ? ხო, ვისკონტი სხვა შორის ამბობს, რომ ეს ფილმი მან იმიტომ გადაიღო, რომ უნდა სამხრეთზე გადაიღო, ანუ იმ სოციალურ ძალიან იმ სიღარიბეზე, რომელშიც ცხოვრობდა სამხრეთი მაშინ. თუმცა მას უკვე ქონდა გადაღებული ფილმი მიწა-სახსახებს. მიწა-სახსახებს და როკო და მისი ძმები ეს განუყოფელი ორი ფილმია. ხო? და საინტერესო იმ თვალსაზრისით, რომ
ადამიანმა, რომელიც მილანელია, რომელიც არის მილანელი მთელი არსებით, გადაიღო ფილმი სამხრეთელებზე, სამხრეთ იტალიაზე. ეს დაახლოებით იგივე არის. ეხლა შეიძლება ცოტა საეჭო რაღაც თქვა, მაგრამ მაინც დაახლოებით იგივეა, რომ აი გაქანებულ არმენოფობიაში, რომ ქართულმა რეჟისორმა გადაიღოს ფილმი არმენოფობიაზე, ოღონდ იყოს სომხების მხარეს. ხა წარმოგიდგინე აქ როგორ აღიქმებოდა ეს ფილმი. ანუ ვისკონტი იტალიაში მართლა ორი სხვადასხვა კულტურა არის და ორი სხვადასხვა ეს ამ ფილმშიც ჩანს. ამ ფილმშიც ჩანს, ხო? სამხრეთელები როგორ ეზიზღებათ და სამხრეთელები როგორ უყურებენ ამ ჩრდილოელებს და რასო ორი სხვადასხვა კულტურა, ფაქტობრივად ორი სხვადასხვა ნაცია. ეს კაცი აღმოჩნდა იქ სამხრეთელების მხარეს. და თავისი სამშობლო, ასე დავარქვა სამშობლო მილანი. წარმოგვიდგინა როგორც ჯოჯოხეთი. ინდუსტრიული ჯოჯოხეთი ალბათ ეს ყველაზე სწორი იქნება, რომელმაც დაანგრია ეს ერთიანობა ამ ადამიანების და ეს ოჯახი. რატო გააკეთა ეს შენი აზრით? აი რატო შეიძლება მას გაეკეთებინა ესეთი რამე, რომ ჩვენ ხო ვამბობთ, რომ უნდა აღწერო ის, რაც შენ ყველაზე კარგად იცი, ხო? და მოდა იყო ერთი პერიოდი ქართველ რეჟისორებში, კინომცოდნეებმა იმდენი იძახეს, რომ სოციალური თემა არ არის, გაგვიწყალეს გული ნარკომანით, გაგვიწყალეს გული საკუთარ თავზე ფილმების გადაღებაზე. ყველა უცბად ეს ვაკელი ბიჭები და გოგოები აღმოჩნდნენ გლდანში და თემგანში. და ესეც ხელოვნურად დაიწყეს ფილმების გადაღება ადამიანებს, რომელთაც არ იცნობენ, მაგრამ ჩემი აზრით არ არის აუცილებელი ესე იქით ჩახვიდე მაგალითად სამხრეთში, იქ გამოჯდეს სამი თვე და მერე გადაიღო. შეცნობა აი სულ ვამბობ ხოლმე ჩემი საყვარელი მინიშნება ამაზე რა არის, რომ აბდაიკის ბრაზილია რო დაიწერა და საერთოდ არის ისე წერა, ოღონდ ისეთი ავთენ რისი გასახანსად საკუთარ თავს რო ატყობ, რომ შენ გეხება, შენთან რეზონირდება, შენ გაწუხებს, ის იცი, რაც გაინტერესებს და გაწუხებს. არ არის აუცილებელი, რომ იქ ჩახვიდე და გამოჯდე და უნდა მაგრამ ამისათვის შენ თავისუფალი უნდა იყო ეგოსგან. შენი რომ გაინტერესებს თუ ხარ ჩრდილოელი და სამხრეთი გაინტერესებს, ის სამხრეთი შენთვის ხელმისაწვდომია, რომ შეიცნო. გაიცნო კი არა, შეიცნო და გაითავისო. არ აქვს ის გლდანი, იმიტომ არ გამოვიდა, რომ არ აინტერესებდა სინამდვილეში და გოგი გვახარია მუთხრა, რომ რა გაცდი თუ აკეს. ხო და არა, გოგის არ უთქვამს, მაგრამ არა, მეც ვამბობდი მეც. მაგრამ მე როცა დავიწყე წერა, მაგალითად თავიდან თქვი, რომ მოდი ადვილი გზით წავალ, რომ ეს საბურთალო რადგან ვიცი, საბურთალოთი დავიწყებ და რაც მაინტერესებს მე ნელ-ნელა რაც გაინტერესებს ყველაფერს კარგად. ხო და ის სალომეებს არ მოწონს რომერში ის რომ პიცი ბურჟუა არისო. ბევრი ამბობს ამას, სალონკერბე ძალიან სერიოზული კრიტიკა წამიკითხია, როცა საუბრობენ იმაზე, რომ ამან თავისი წვრილი ბურჟუაზიული სამყარო. ჩემთვის ეგ ცოტა ამ იმაშიც, რადგან თავიდან თავადაც თქვი, რომ ეს მაინც მარადიული თემა, ტრაგედია, აი ეს გეოგრაფიული პლასტი შეიძლება თვითონ ვისკონტისთვის ეს ბევრად მნიშვნელოვანი იყო იმ მომენტისთვის, ვიდრე მისთვის როგორც ადამიანისთვის და იტალიელისთვის და სოფლიოს მოქალაქისთვის ეგ უფრო საინტერესო იყო ეს იდეოლოგიური და გეოგრაფიული ამბები, მაგრამ ჩემთვის ეს არის აი ამ ხუთი თითისგან ხო და იცი რა არის ეს ხო უცხო იყო თითქოს ეს სამყარო, მაგრამ ამ კაცმა ის შეძლო რომ თავის გამოსცადა თავისუფლება არ დაემართებოდა ხო თავისუფლება აი როგორ მე წერს სხვათა შორის ერთი ძალიან საინტერესო ინტერვიუ არის მისი მიწა ცახცახებს როცა გადაიღო ფული არ ქონდა საერთოდ და რომში დარბოდა რაღაც მათხოვრობდა იმაზე რომ ეს ფილმი დაესრულებინა როგორმე და ლეოპარდის Facebook-ზეც დავწერე ამას წინათ ლეოპარდის გადაღების დროს უკვე ის ძალიან დიდარი იყო იმიტომ ძალიან ბევრი ფული ქონდა და მოითხოვა რომ ვარდებიო შეუკვეთა რაღაც უზარმაზარი რაოდენობის ვარდებით საშინელი ბევრი ფული დახარჯეს მაგაზე და ეს ვარდებიო რომ მოიტანესო უცბათო გამახსენდაო რომ ბიჭ შევხედეო მომტანის ვინც მოიტანო და გამახსენდაო რომ ასისტენტი იყო რომ როცა მიწაცახცახებს გადავიღეო როგორ მათხოვრობდი მე თვითონო და არასდროს არ უნდა დაგავიწყდეს სიღარიბეო
ანუ არასდროს არ უნდა გავიწყდეს, როგორ იყავი ღარიბი. ეხლა ვისკონტი არ ყოფილა არასდროს ღარიბი, როცა მიწათსახსახებს გადაიღო, მაგრამ უჭირდა მაშინ, ნამდვილად უჭირდა და არ ცხოვრობდა მე ისე როგორც ცხოვრობდა. მაგას რო არ ივიწყებდნენ თან. ბევრი ივიწყებს. ბევრი ივიწყებს კი რომ პირველი ამას ივიწყებენ. იმიტომ რომ და ის კი არა სტალინმა საერთოდ ივიწყებენ იმას, რაც საკუთარ თავში თავის დროზე გადააკეთეს. სტალინმა ნახევარი თავის კლასელები და მეგობრები ამოწყვიტა მაგის გამო, რომ ახსოვდათ ისეთი ძველი როგორიც იყო და ეს ადამიანებს და სიღარიბე მით უმეტეს არ უნდა დავივიწყოთ. ერთმა პიანისტმა თქვა ინტერვიუში, რომ დღესაც მახსოვს, რომ 90-იანებში იყო გაჭირვება და ეს სულ მახსოვდეს, როგორც არ უნდა ცხოვრობდე ახლა პარიზში. და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამის ხსოვნა გინარჩუნებს დიდხანს იმ ადამიანობას, რისთვისაც საერთოდ კინოს და წიგნს ხო, ჩაპლინი სხვათა შორის იმას ამბობდა ტრიფუს წერილი აქ ჩაპლინზე, რომ ეს ერთადერთი რეჟისორი იყო კინოს ისტორიაშიო, რომელმაც იცოდა რა არის შიმშილი. შიმშილი, ანუ სიღარიბე კი არა, შიმშილი. სიღატაკე. ეს მარტო ჩარლი იყო, რომელმაც რეალურად მართლა იცოდა ეს ფიზიოლოგიური გრძნობა ძალიან კარგად, როდესაც რამდენი ხანი შეიძლება ყოფილიყო ამ მდგომარეობაში და ამიტომაც იყო გენიოსი, რომ მას არ დაავიწყდა ეს და არასოდეს არ ივიწყებდა, მაშინაც კი როცა საუკეთესო შვეიცარიულ სახლში ცხოვრობდა. მაგრამ ამ სიღარიბეს რო დაუბრუნდეთ როკოდამის ძმებში, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად, ამიტომ არ უყვარდათ, არ მოეწონათ მემარცხენეებს ეს ფილმი. აქ არ არის მხოლოდ სოციალური უსამართლობა მემარცხენეებს უნდათ რომ სოციალური სამართლობაზე იყოს ყველა კონფლიქტი. არა. აქ ბევრი სხვა რამე არის. ბევრი ისევე როგორც აი რატო არ მოწონდათ ფინალი ამ ფილმის, რომ აი ძალიან სუსტი ოპტიმიზმი არის ეს, ხო, როცა ეს ჩირო გამოდის ამ ქარხნიდან და შემდეგ უბრუნდება ქარხნიდან. ანუ და მისი პატარა ძმა რომ იკუნტრუშებს პატარა ჩიროთი კი არ დამთავრდა, პატარა ძმით კი. ანუ მუშათა კლასით კი არ დამთავრდა, რომ ესენი ალფა რომეოს მუშები გვიხსნიან. რომ პატარა ბიჭით, რომელიც მანამდე ამბობს, რომ შეიძლება დაბრუნდეს სამხრეთში. კი, რომელიც შეიძლება დაბრუნდეს სამხრეთში. ხო და ამიტომ მე როცა მიდის ხოლმე ლაპარაკი, ხა ჩემ დროს ესე იყო, როცა მე ვნახე როკოდამის ძმები, იქ არჩევდნენ ხოლმე ხო იცი როგორ ხდება ქართული კინომცოდნეობა კი არა, ეს საბჭოთა კინომცოდნეობის ხასიათებს რო ახასიათებდნენ და სკოლებშიც როგორც გვასწავლიან არა, ქალთა სახეები ვეფხისტყაოსანში. ხო, ეს ახასიათებდნენ პერსონაჟებს და იქ ვიღაცა ზოგს ეს მოწონდა, ზოგი იმას ამართლებდა და შედა აი სახარება რო ახსენე დასაწყისში. შეიძლება ძალიან ბევრისთვის კრეხელური აზრი ვთქვა, მაგრამ მაინც აუცილებლად უნდა ვთქვა, რატო არის ეს გენიალური ტექსტი. იმიტომ რომ ამ ტექსტში რაც ხდება და პერსონაჟები რომლებიც არიან ამ ტექსტში, ისინი ყველანი ჩვენში არიან. ყველანი. იესო ქრისტე, იუდა, პეტრე, სულ ყველა. ეს არის იობის წიგნი კიდე რა ვიცი, რამდენი ფილმი ყველაფერი ჩვენში არის. როცა უყურებ კინოში პაზოლინის მათეს სახარებას, მე მქონდა ეს შეგრძნება და სულ ეუნები ხოლმე სხვებს, იმიტომ რომ მინდა რომ ეს გრძნობა გამოვცადო. უყურებდი ამ მათეს სახარებას და ფიქრობდი, ხმერთო, ეს ხოლმე ნახი მაქვს. ფილმი შეიძლება პირველად ნახე ბუდაპეშტში მახსოვს და ეს გრძნობა მქონდა რომ ეს მე ნანახი მაქვს ეს სიზმარში ნახე. სიზმარში ალბათ და გახსოვს იქ როგორ აქ ხო არა აქ არც კოსტიუმები დეტალური და როგორც ზეფირელი არც დეკორ გაუგებარი არის თითქოს სათხდება ზუსტად მოქმედება გარემო გაურკვეველი რაღაც მაგრამ ეს შეგრძნება რომ შენ ეს ნანახი გაქვს არის გენიალური ეს ერთ-ერთი მართლა გენიალური ფილმი არის აი ეს არის როკოდამისი ძმები და ეს არის ყველაზე რთული მიხვიდეს ხვის გონებაში ასე შეიჭრა აბარა ამისათვის რა არის საჭირო უნდა იყოს თავისუფალი ამისათვის რა საჭირო ემპათიის გრძნობა უნდა კონდეს თუ ესენი არა გაქვს ანუ თუ ემპათიის გრძნობა არ გექნება თუ თავისუფალი არ ახარ თავისუფალი მე გამოდის აი ეს რაღაც კონიუნქტურული კინო რომელიც ჩვენ გვეზიზღება მაგრამ ზოგჯერ ფორმულირებას ვერ ვახდენთ რატო არის ზუსტად ეს რომ აკეთებ სინამდვილეში იმაზე ტექსტი აკეთებ ცუდი სიტყვა თავს უძღვნი თემას რომელიც სინამდვილეში შენ არ გაინტერესებს არ გიყვარს და ისე არ შეგიძლია რომ მე ვიღაცას ეგონოს რომ ეს უკვე დაგესიზმრა ამის მიღწევა ურთულესია ასეთი რეზონანსია ხა ფიზიკის კანონი უნდა შესრულდეს რომ ასეთი კი რა თქმა უნდა და სხვათა შორის აი როკოში ყველა ეს პერსონაჟი რომელიც არის როკოში
ეს ვართ ჩვენ ყველა პერსონაჟი აბსოლუტურად არის და ანჟერდოს პერსონაჟი სიმონეც რა თქმა და ამიტომ არის მაგარი ფილმი. ამიტომ არის ხარ არიან უარყოფითი პერსონაჟები და დადებითი პერსონაჟები, ხო? ეს ყველა აბსოლუტურად ყველა ვართ ჩვენ. ეს ვისკონტიმ ძალიან კარგად იცოდა, რომ მან აქ არქეტიპებზე ვლაპარაკობდით. ჩვენ როგორც ამას აკეთებდა ბერძენი, ესე აკეთებდა ამ ტრაგედიას, ხო? და როდესაც მან ღმერთების დაღუპვა გადაიღო, ღმერთები ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შენ უყურებ განსაკუთრებით ისეთ ფილმს, როგორც ღმერთების დაღუპვა. როკო და მის ძმებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ანტიფაშისტური ფილმი არის, ხო, ღმერთების დაღუპვა. შენ როცა გამოდიხარ, ამიტომ რა ქვია, სეანსი დამთავრდა, გამოდიხარ კინოდან და იწყებ ფიქრს, რომ ხვდები იმას, რომ ამ საშინელ ტრაგედიას უყურე, ამაზე მეტი დიდი ტრაგედია რა არსებობს, როცა შვილი ძალადობს დედაზე, ხო? ვაჟი ძალადობს დედაზე, მე კლავს და წამლავს დედას. შეხვდები, რომ ამ ტრაგედიის მიზეზი, რაც მოხდა, არ არის ერთი რომელიღაც პერსონაჟი. ეს კონრადი, ჰელმუტ ბერგერის ფილმი კი არის რაღაც პროტოტიპის განსახიერება, მაგრამ კონრადი არის პროდუქტი დედამისის, როცა ის ძალადობს დედაზე, ეუბნება რომ შენო მე არ მიშვებდიო, მე მგონი გრძელი თმების ტარებასო თუ პირიქით თუ მაძალებდიო გრძელი თმებას არ მახსოვს, მაგრამ ეუბნება ამ სასამართლოს უწყობს ამ ძალადობისას, რომ შენ ესეთი იყავი. დედა ვინ არის? დედა არის ქალი, პლებეი ქალი, რომელიც მოხდა ამ ძალიან დიდრულ ოჯახში და მას მუდმივად ამ ოჯახში დასცინოდნენ და თვლიდნენ რომ შენ რა ზედმეტი ხარ და ის ელოდება იმ მომენტს, როდესაც მოვლენ ნაცისტები, როდესაც თავის საყვარელი გახდება ნაცისტური პარტიზანი და შურს იძიებს ამაზე სულ შექსპირი მეტი რა არის ეს და ამიტომ როდესაც ამბობენ რომ სიღარიბე ეს ხშირად მომისმენია არის ტრაგედიების ერთადერთი მთავარი მიზეზი ჩვენ ვისკონტი შექსპირი, რა თქმა უნდა. სოფოკლე, ევრიპიდე ყოველთვის გვაჩვენებს, რომ კომპლექსურია ეს მიზეზი. კი, მაგაში ნამდვილად არის. თუმცა სიღარიბე რა თქმა უნდა გჭირდება, ბევრი იღებს ამას და იმიტომ რომ ეს ასეა რეალურადაც, სიღარიბე შეიძლება იყოს ბევრი რაღაცის მაპროვოცირებელი, რაც თქვა ფულით გადაწყდებოდა უფრო ადვილად, მაგრამ ბევრად ღრმა და ბევრად მრავლის მომცველია ადამიანებს შორის ურთიერთობა, ტრაგედიობა და უთანასწორობა. სიღარიბე ამ უთანასწორობის ნაწილი არის. ჩვენ კიდე რაღაც თბილისური სპეციფიური უთანასწორობაც გვქონდა, რომელიც არ იყო განპირობებული მარტო ფულით. არა. და ეს ჩემი საყვარელი თემა, მაგრამ დღეს მეც ვეღარ მოვასწრებ. სხვათაშორის ფელინი ამაში აკრიტიკებდა, ამბობდა რომ იცი რა ძალიან დიდი ბოდიში მილანში, ბაში რძეში გაზრდილი ტიპი ხარ. და ამიტომ რა ჩამორთმეული აქვს უფლება, რომ ძალიან კარგი, ძალიან ისეთი ნიუანსები დღემდე ყველა რეჟისორთან რო ინატრებ, რომ აი წინდაც კი გათვალისწინებული. ანუ რეჟისურა ხო ეგეც არის ახლა დეტალების დონეზე, არა მარტო დეტალების, წვრილმანების დონეზეც კი უნდა დავიჯერო. აი, ამის დრო აღარ დაგვრჩა, რომ თქვა თუ როგორი პედანტი იყო. ხო და მე მიყვარს პედანტები, არ მაღიზიანებენ. ისე ეგ ისტორია რომ შნაიდერის ამას მოგიყვები, უბრალოდ მე რაღაც მოკლემეტრაჟიან ფილმი ხო გადაიღო, სამუშაო ქვია ვისკონტიმ როკოს მერე. და არ მოწონდა, არ გააგეს დიდი დეკორაციები, ფული უკვე ბევრი ქონდა მაშინ. და აუ ხვდებიო რატო რა არის აქო ცუდიო ჩვენო არ ვიფიქრეთ როცა პერსონაჟზე ვახასიათებდითო პერსონაჟს რომი შნაიდერისო თუ რომელს უნამოს იხმარობდაო ჩვენი პერსონაჟიო და შანელი ნომერი 5 დაუკვეთა თანაც უკვე ფული აღარ ქონდათ უზარმაზარი რაოდენობით რომ მიაფრქვეს ეს შანელი სტუდიაში და ეუბნებოდნენ ამას მაყურებელი ვერ იგრძნობს რა. არა, ჩვენ სულ ვამბობთ რომ პერსონაჟს როგორი სახში, როგორი ჩუსტი აქვს, შეიძლება არ გამოჩნდეს, მაგრამ შენ უნდა იცოდე. და ეს რატო ხდება, იცი? რატო არის? ეს გარდა იმისა, რომ პროფესიონალიზმია, ეს არის სიყვარული. ეს არის სიყვარული. შენ როცა ამაზე ფიქრობ, გაიაზრებ, ეს ნიშნავს იმას, რომ ის კადრი, რომელიც შენ შექმენი, შენ ყველაფერი გიყვარს, შენ ყველაფერი გაასულიერე, რაც იმ კადრში არის, შენ ყველაფრის ისტორია ისწავლე, იცი, გააცოცხლე, ანუ მკვდარი არ არის ეს. მაგრამ ძალიან ბევრ რეჟისორს ეს ავიწყდება, გონია რომ ეს მაგას ვინ მიაქცევს ყურადღებას არა, და სწორედ ამიტომ ხდება ზუსტად იმის გამო, რაზეც გოგი მილაპარაკა, ზუსტად ამის გამო არის, რომ 2026 წლის 25 თებერვალს ჩვენ საუბრობთ ამ ფილმზე. ეს არ არის ადვილი, მით უმეტეს ეპოქაში, რომელსაც სკროლის ეპოქა ქვია და თითქმის
ადამიანები ან ძალიან გადახვევები დაჩქარებულად უყურებენ ფილმებს, ან საერთოდ აღარ უყურებენ, მაგრამ მე დიდი მადლობა მინდა გითხრა ყველა იმ წუთისთვის და რომელმაც მე ვთვლი, რომ ჩემში ძალიან ბევრი რამე განაპირობა 15 წლის ასაკიდან მოყოლებული, ველოდებოდი. ეს იყო ჩემი ერთადერთი ფანჯარა ცივილიზაციაში, მაშინ ასე იყო და ყველა ეს დახურვა ამ გადაცემების კიდევ ერთხელ მარწმუნებდა, რომ კინოსი როგორ ეშინიათ და შევაშინოთ რა კარგი კინოთი. შევძლოთ, ჩვენ შეგვიძლია და დიდი მადლობა გოგი. მე გირჩევთ. მე ვინ ვარ? ბატონი გოგი გვახარია გირჩევთ, რომ როკო და მისი ძმებით შეგიძლიათ დაიწყოთ კინოსიყვარული. ეს ყველასთვის ხო ასე ნამდვილად შეიძლება რომ აი ამ ფილმით დაიწყო რომერით არ უნდა დაიწყოთ მაგრამ და ვისაც რას ვთავარია აი მაგალითად დედა ჩემისთვის მისი მეგობრებისთვის ჩემი შვილის და მისი მეგობრებისთვისაც ეს არის კიდევ გახსენება იმის რამხელა ბედნიერების მონიჭება შეუძლია კინოს ყურებას მე გემშვიდობებით დიდი მადლობა ჩვენ სპონსორს მთისწყალს საქართველოს უნივერსიტეტს გამარჯვება პროცესია ცოდნა ფარია იერარქია ძალა ინტერნეტში დევს ეს ფილმი შეგიძლიათ ნახოთ და მოგწეროთ თქვენი სურვილებიც და შთაბეჭდილებებიც